Ես 26 թեբերուալի հետքան ուղրեպտ կուրերի պի է, Սավթուգասալի է, Սանդրոգաճախիձակ իպավիտ միշնալովանձ է, Սաղամ շիտովիսա։ Սակարթոլոդամ Սոպլիո կուրերի պի էսիս ոբիեկտիվ շիա, Սաղամ շիտովիսա։ Rustavi ori pronti sazdea. Angajați semnali, Androm de arzi leba, Donetsk și Lugansk și Sofia. Irda pe Richardva Kievidan. Ristiți cu eșinoda, Samsung Harod Mohta. Rusul si s-a stigat gamokseului ucrainele bi sakartveloshi. Ak kargato. Sakartveloshi sitsnaria da rusebi arisuria. Tsiretslovani ucrainele bi umzimesi istoriebit. Დამანგრეველი მიწისძვრა, რომელმაც 42.000-მდე ადამიანის სიცოცხლე შეიძინა. ირაკლი ღარიბაშვილის ვიზიტი სტიქიის ზონაში და ქართველი მაშველების დახმარება მეზობელ თურქეთს. ყოველი მესამე შენობა დანგრეული იყო, ყველა მხრიდან იყო ქაოსი, ყველა მხრიდან ისმოდა შველის თხოვნა. სამძებრო ოპერაციის 480 საათი. Ბინები, მიწები და კომპანიები. Რაქონებას ფლობს მიხელ სააკაშვილის დედა. ღირებულება არის დაახლოებით 200 მილიონი ლარამდე ამ ქონების და ასევე მათ აქვთ ქონება ამერიკის შეერთებულ შტატებში. გიული ალასანიას მილიონებად შეფასებული ქონება. Sahli sadat ati dad mazhaurops. Sopeli shuapho ukanap shavshi da ojakhi romelit sopels azlierebs. Taris is sadat jer kidev aris sitsminde shemurchenili. Stavla skolashi sadat titkmis qvela mostavle erti ojakhidana. მე-19 საუკუნის ბეტონით ჩამოსმული ეკლესია ვარდის უბანში. ეს ეკლესია აშენებული არის 1895 წელს. მოქმედი სამლოცველო ჭიათურაში, რომელიც მღვიმეშია განთავსებული. აი ამ სტალაგნატის და ნაღვეთი ფონის გვერდზე მიდინარეობს სიღარულიცო. და სარკინეთის კლდეში ხელით ნაკვეთი ბოლო მონასტერი, რომელიც ძამას ხეობაში მდებარეობს. არქიტექტურითა და სტილით გამორჩეული ეკლესია მონასტრები საქართველოში. Ruset Ucrainii s-au midan zustad ertițele gauidam. Zustad ertițele a Ucraina s-a cutar mița sițaus. Orietas, uțde oriclis, uțde octeberuals, mașin roța rusetma, partomaștabia nișeteva daitsko, arabise gonarom esomi ertițelița scastanda. Titkmis, hvalas mia cindarom, Kievi ramdenime drăși daitsemoda tumca, prognozebi argamartba. Oriatas, uțde oriclis, uțde sam teberuals, Ucrainii srucam, asegamoi ureboda. Ruset დაკავებული ქონდა ყირიმი და დონბასის გარკვეული ნაწილი. Ფართომასშტაბიანი ომის დაწყების შემდეგ კი სურათი იცვლება 24 თებერვლის დილას რუსული ძალები ერთდროულად რამდენიმე მიმართულებიდან იწყებენ თავდასხმას და უკრაინის ოკუპაციას. Რუსი ჯარისკაცების შეჭრა უკრაინის ტერიტორიაზე რამდენიმე მხრიდან ერთდროულად მოხდა. Ჩრდილოეთის ფრონტზე შეტევა თავდაპირველად ბელარუსიდან კიევის მიმართულებით დაიწყო, აღმოსავლეთის ფრონტზე დონბასიდან, დონეცკისა და ლუგანსკის ოლქებიდან. Რაც შეეხება სამხრეთის ფრონტს, ამ მიმართულებით რუსებმა შეტევა ყირიმიდან დაიწყეს. Ომის პირველ დღეს ერთმანეთის მიყოლებით დაიბომბა კიევი, ჩერნიგოვი, სუმი, ხარკოვი, დნეპროპეტროვსკი, მელიტოპოლი, მარიუპოლი, ხერსონი, ბერდიანსკი, კრივოიროგი, ჟიტომირი, ივანოფრანკოვსკი, ლუსკი, ბუჩა და ირპენი. Ასევე გოსტომელი. Რუსული ბომბები უკრაინის თითქმის მთელ ტერიტორიაზე ცვიოდა. ოკუპანტები განსაკუთრებულ აქცენტს აკეთებდნენ სტრატეგიულად მნიშვნელოვან ქალაქებზე და ობიექტებზე, მათ შორის აეროპორტებზე. Რუსეთს ფრონტზე წინსვლაში ეხმარებოდნენ დივერსანტებიც. Ომის დაწყებისთანავე შეიქმნა ხუთი ფრონტი. ესენია: ჩრდილოეთის ფრონტი, საიდანაც რუსები ცდილობდნენ კიევის აღებას; ჩრდილო-აღმოსავლეთის ფრონტი, ეს იყო ჩერნიგოვის ოლქი, ასევე ხარკოვის ოლქი, სადაც უმძიმესი ბრძოლები მიმდინარეობდა; აღმოსავლეთის ფრონტი ლუგანსკისა და დონეცკის ოლქებში; სამხრეთის ფრონტი კი ყირიმიდან შეჭრის შედეგად შეიქმნა. Რუსეთის მთავარ სამიზნეს კიევი წარმოადგენდა. ოკუპანტები ყველაფერს ცდილობდნენ დედაქალაქის ასაღებად, სხვადასხვა მხრიდან უტევდნენ და უახლოვდებოდნენ კიევს, მათ შორის სუმის ოლქიდან წამოსული სახმელეთო ძალები, რომლებსაც წინსვლის საშუალება კიევთან ახლოს გამაგრებულმა უკრაინელებმა არ მისცეს. Სწორედ ამ პერიოდში რუსმა ჯარისკაცებმა ომის წარმოუდგენელი დანაშაულები ჩაიდინეს რამდენიმე ქალაქში, მათ შორის ბუჩაში, ირპენში, ჩერნიგოვში. ეს ყველაფერი კი საზოგადოებისთვის მას შემდეგ გახდა ცნობილი, რაც რუსულ ჯარებს ეს ქალაქები დაატოვებინეს. ომის დაწყებიდან ერთი თვის განმავლობაში რუსეთი უკრაინის 27% აკონტროლებდა.
29 მარტიდან კი ფრონტზე ვითარება რადიკალურად იცვლება. Ამ დღეს რუსეთმა კიევის ოლქიდან ჯარების გაყვანის შესახებ გამოაცხადა. Აპრილის დასაწყისში რუსეთის ჯარებმა მთლიანად დატოვეს უკრაინის ჩრდილოეთით სამი რეგიონი, ეს არის კიევი, ჩერნიგოვი და სუმი. Აპრილის პირველ ნახევარში უკრაინა უკვე აქტიურ კონტრშეტევაზე გადავიდა. Რუსეთის ხელში კი რჩება დაახლოებით უკრაინის 20%. 19 აპრილის დადგომასთან ერთად რუსულმა ძალებმა აღმოსავლეთ უკრაინაში ინტენსიური შეტევა წამოიწყეს. რუსეთის პირველმა პირებმა ოფიციალურად განაცხადეს, რომ მათი სამიზნე უკრაინის აღმოსავლეთი და სამხრეთი იყო. ამ დროისთვის რუსები უკვე ფაქტობრივად სრულად აკონტროლებენ ლუგანსკის ოლქს, დონეცკის ოლქში კი აქტიური საბრძოლო მოქმედებები მიმდინარეობს. რუსეთისთვის აუგებელ ციხესიმაგრეს წარმოადგენდა მარიუპოლი, სადაც უკრაინის თავდაცვის ძალებთან ერთად აზოვის პოლკი იბრძოდა, რამდენიმე თვიანი სასტიკი ბრძოლა კი მარიუპოლის დაცემით დასრულდა. Აზოვსტალის ქარხნიდან ასობით მებრძოლი ავტობუსებით გადაიყვანეს რუსეთის მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე. მარიუპოლი კი რუსების ხელში დარჩა. ომის მძიმე კვალი ამ ქალაქსაც შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე მეტად ატყვია. Რუსეთმა დაიკავა ასევე სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ობიექტი, მათ შორის ზაპოროჟიეს ატომური ელექტროსადგური, რომელიც ევროპაში ყველაზე დიდია. ზაპოროჟიეს ოლქში მტერს აღებული არ აქვს საოლქო დედაქალაქი ზაპოროჟიე, თუმცა რუსულმა ძალებმა ოკუპირებული ზაპოროჟიეს ოლქის ადმინისტრაციულ ცენტრად სხვა გამოაცხადეს. მთელი ზაფხული ფრონტის ხაზზე მნიშვნელოვნად არაფერი შეცვლილა, რუსეთს დაკავებული აქვს ხარკოვის და ლუგანსკის ოლქების დიდი ნაწილი, დონეცკის ოლქის ნახევარზე მეტი აღებული აქვს ზაპოროჟიეს ოლქის გარკვეული ტერიტორია, მნიშვნელოვანი წინსვლა აქვს ხერსონის ოლქის მიმართულებით, ეს არის უკრაინის დაახლოებით 20%. ვითარება იცვლება სექტემბერში შემოდგომაზე. უკრაინამ დასავლეთისგან მიღებული მძიმე ტექნიკით უკვე აქტიური კონტრშეტევა წამოიწყო. ვითარება იცვლება ასევე ჩრდილო-აღმოსავლეთში, ხარკოვის ოლქში. უკრაინის შეიარაღებულმა ძალებმა რუსეთისგან გაათავისუფლეს ასობით დასახლებული პუნქტი, ქალაქები და სოფლები. უკრაინელები რუსეთთან სახელმწიფო საზღვრამდე გავიდნენ. მომდევნო ერთი თვის განმავლობაში ამ რეგიონში მძიმე ბრძოლები მიმდინარეობდა. რუსეთის შესაძლებლობები შეიარაღებული ძალების თვალსაზრისით ამ მიმართულებით მნიშვნელოვნად შესუსტდა, ამიტომ ოკუპანტები იძულებულები გახდნენ, გაძლიერებულიყვნენ და გადაჯგუფება განეხორციელებინათ. უკრაინის წარმატებული კონტრიერიშების შედეგად ვითარება შეიცვალა სამხრეთში. ნოემბერში უკრაინამ შეძლო ხერსონის გათავისუფლება რუსული ძალებისგან. ხერსონი იყო პირველი და ერთადერთი საოლქო დედაქალაქი, რომელიც რუსებმა დაიკავეს. იქ უკვე უკრაინული დროშა ფრიალებს. რუსეთის შეიარაღებულმა ძალებმა მდინარე დნეპრის მარცხენა სანაპიროზე გადაინაცვლეს, თუმცა მათ ხელში დარჩა ჩრდილოეთ ყირიმის არხი, რომელიც ყირიმის წყლით მომარაგებას უზრუნველყოფს და ძალიან მნიშვნელოვანი არის რუსეთისთვის, ისე როგორც უკრაინისთვის. ასევე ყველაზე ცხელ წერტილად რჩება დონეცკის ოლქი, რეგიონი, სადაც რუსეთმა ვერ მიაღწია დიდ წარმატებას. დასახლებებით და ამ ოლქის შემოგარენში არსებული ინფრასტრუქტურა არის ბუნებრივია დაბომბილი. დონეცკის ოლქის სრულად აღებაში ბევრი ფაქტორი უშლის რუსეთს ხელს. უკრაინელები აქტიურად უწევენ წინააღმდეგობას მტერს და იცავენ ამ ქალაქებს. ომის ერთი წლის თავზე კი ფრონტის ხაზზე ასეთი ვითარება ლურჯად აღნიშნულია ის ტერიტორია, საიდანაც რუსული ძალები გავიდნენ, წითლად კი ტერიტორია, რომელიც ამ დროისთვის რუსეთს ოკუპირებული აქვს. ეს არის უკრაინის დაახლოებით 18%. ერთ-ერთი წითელი ზონა კუპიანსკია, ქალაქი, სადაც ერთ დროს 10,000-ობით ადამიანი ცხოვრობდა, ახლა თითქმის დაცლილია. ვინც დარჩა, მათ მუდმივად რუსული ბომბების ქვეშ ცხოვრება უწევთ. ომის ერთი წლის თავზე რუსთავი ორი ისევ უკრაინაშია. დავით კაკულია და ტატო კახიძე ქალაქ კუპიანსკში ჩავიდნენ, სადაც უმძიმესი ვითარება დახვდათ. რა ხდება ფრონტის ხაზზე წითელ ზონაში? დავით კაკულია მოგვიყვება, რომელიც უკრაინიდან უერთდება კურიერი პიეს. დავით, საღამო მშვიდობისა. მოგვიყევი, რა ვითარება ერთ-ერთ ყველაზე ცხელ წერტილში? საღამო მშვიდობის, დავით. მოგესალმებით. რუსთავი ორი არის ერთადერთი გადამღები ჯგუფი, რომელიც ეხლა იმყოფება კუპიანსკში. ეს არის ხარკოვის ოლქი, ის ადგილი, სადაც აქედან დაახლოებით 10 კილომეტრში უკვე მიმდინარეობს ბრძოლები რუსულ საოკუპაციო ძალებთან. კუპიანსკზე შეიძლება ითქვას, რომ ეს ქალაქი ფაქტიურად მოჩვენებების ქალაქს
Taims Gausa, Adamian, Vititmis, Agardadian, Kalakiaris, Dacarie, Leboli, Vinaidan, Is Hoveltre, Treshiram de Germe, Ibombeba, Talian Bebri, Dacarie, Dak, Ideupro, Meti, Dagopoli, Kalakiandrus, Is Holt, Zirita, Samhedro, Begadad Gildebian, Is Adilobri, Kiromlevis, Tarcheni, Lebiaren, Ambomedrom, Mat, Talian, Eșiniat, Da, Araukt, Aranairi, Imedi, Misarom. Cada urcebian rusul rakete psromelit pactiurat, ovult riurat, moprinos. Ce întrebi, suvim opevoit, tușolt, șehebis, certil tanat, tumsa imisiki tuke, samhedoreba, șesli supleba, agar bukces, ce nu e usapt hoibis, kamo. Situația aris, umzime simprțolebi, grzel deba, da, tu e în hedel, te sari, centraluri, trasa, romuzet, ehlam, holut, samhedro, mancanebi, da, dianda, meti sair tu taraperi. Și dobiani, mokala kebis, zirita dinații, luke aris, evacuire buli, adgilidan, hedel, ta se vezi, alian, beur, sastra, podahvare, bis, mancanas, romelic, midis, șehebis, certul zei, mi-i strom, kamo, i-o conos, daci, li, jaris, ca se bida, și dobiani, mokala kebi. Rogor cu githarit, prțolebi, grzeldeba, rusuli raketebi, titmis, hovel triurat, moprinau za dreși, haldehan adgilobrebi, rogor cu githarit, da, hlobit, atamde raketatski vardeba, rogor skalakis aseve, misi, șemogare, nistau za sari skalaki romelic, titmis, rvatu izgan malubași iho, okupirevoli tumca, ikehla ukrainis, troșa prialepsta, kupianski agrzeleps, prțolas, ასევე უნდა აღნიშნოს ის ფაქტი, რომ ეს ქალაქი ფაქტიურად დაახლოებით 7 კილომეტრში არის რუსეთის საზღვრიდან და ძალიან ახლოს დონეცკის ოლქთან და რუსულ საოკუპაციო ძალებს აქვს მობილიზებული მთელი დამრტყმელი ძალა, შეიძლება ითქვას. ასევე დღეს რამდენჯერმე გამოცხადდა ოლქში საჰაერო განგაში, თუმცა საბედნიეროდ ფრთოსანი რაკეტები დღეს როგორც ხარკოვში, ასევე კუპიანსკში არ მოფრენილა, თუმცა ბრძოლები კვლავ გრძელდება. Acum e istorian. Sopeli Petropavlovka, rusii de Ucraina, li sam hedroevi șehebi sertilia. Ez da sa hrebuli pukti, hovel triura ti bombeba. Chuen ehla, frontinan da ahlobit, sam kilometr și uopebit. Aia mi sikit, uke medijistui șesla aris agzaluli. Uprometic, asfalt migma, kada slasatski uegrzala, oni imitom rom, hvela peridan ahmulia, tuken ehla, albat gesmit. Castrolebit schmebi, imitom rom, ბრძოლები ამ წუთებშიც გრძელდება ქალაქ კუპიანსკის მისადგომებთან. Ერთ დროს 100.000-იანი დასახლება ახლა მოჩვენებების ქალაქს დაემსგავსა. Კუპიანსკში ადგილობრივები თითქმის აღარ არიან. ის ვინც დარჩა ყოველდღიურად რუსული სარაკეტო დაბომბვის შიშის ქვეშ ცხოვრობს. Ჯერ არ ვიცი სად წავიდე, ან სად უნდა წავიდე, მთელ უკრაინაში ისვრიან. Არსად არავინ მელოდება, სახსრებიც არ მაქვს, სადმე წასასვლელად, ძალიან მეშინია. Კუპიანსკის ერთდროს ხალხმრავალ ბაზრობაზე დღეს აღარავინაა. მიზეზი რუსული რაკეტებია, რომელიც ტერიტორიას რამდენიმე დღის წინ დაეცა. დაჭრილ ადამიანებთან ერთად ქალაქის ეს რაიონი გადარჩენილების ნაწილმა დატოვა. Ეს კთო? Ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ მთელი კუპიანსკი მოჩვენებების ქალაქს დაემსგავსა, იმიტომ რომ ეს დასახლებული პუნქტი განუწყვეტლივ იბომბება. თქვენ თავად ხედავთ, რა ჭირს საცხოვრებელ კორპუსსაც. Სულ ცოტა ხნის წინ დაახლოებით 100 ოჯახი ცხოვრობდა. ის ვინც კუპიანსკში დარჩა, რაკეტების წვიმაში უწევს ცხოვრება და ქალაქის მიტოვებას მაინც არაპირებს. ერთ-ერთ ცენტრალურ ქუჩაზე გადავაწყდით. Გამყიდველი რამდენიმე დღის წინ რუსული რაკეტის დამსხვრევს მხოლოდ სასწაულით გადაურჩა. Приходится бояться и работать. Шиши ყოფნასთან ერთად მუშაობაც გვიწევს. 4 დღის წინ აქვე ახლოს დიდი ნამსხრევი დაეცა, მაგრამ ცოცხლები ვართ და ჯანმრთელად ვართ. ჩვენი განწყობა ისეთია, რომ გავიმარჯვებთ, ქალაქი დგას და იდგება. Რუსული რაკეტები ქალაქს გუშინაც დაეცა. ოკუპანტების არმიამ დასახლებაში თითქმის არც ერთი საცხოვრებელი სახლი მთელი აღარ დატოვა. Aia am საცხოვრებელ სახლს რუსული რაკეტა გუშინ მოხვდა, როგორც ჩანს. Რუსი артиლერისტები აი აქვე დაახლოებით 10 მეტრში მდებარე პოლიციის შენობას უმიზნებდნენ, თუმცა ტრადიციულად საცხოვრებელ სახლს მოარტყეს. Საბედნიეროდ ადამიანები გადარჩნენ, ისინი ევაკუირებულები იყვნენ. Ადამიანები დაბომბილ ქალაქში გადარჩენისთვის იბრძვიან. Ამ საცხოვრებელ კორპუსებში მხოლოდ განსაკუთრებული საჭიროების მქონე პირები დარჩნენ. Am სახლში 4 ადამიანი ვცხოვრობთ. Აქედან 3 შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირია. Ჰუმანიტარული დახმარებით ვარსებობთ. Რასაც გვაძლევენ ძალიან მადლიერები ვართ. Ძალიან გვეშინია. Პატარების ხმა ამ საბავშვო მოედანზე უკვე რამდენიმე თვეა აღარ გაუგიათ.
რამდენიმე თვეა ფეხბურთელები არც კუპიანსკის სტადიონს არ უნახავს. რუსულმა რაკეტებმა ქალაქში სიცოცხლის ხმა მოსპო. Მიუხედავად ინტენსიური ბრძოლებისა, რუსი ოკუპანტები ქალაქს ვეღარ უახლოვდებიან. კუპიანსკის შემოგარენს რამდენიმე კვირის წინ მომხდარი ბრძოლის კვალი ახლაც ეტყობა. Kala Kupianskis, Agebas, Rusul este ocupația Zalebi, Mudivat Siluben, Magram, Tkventa, Odac, Hedeut, Tu, Rarčeba, Rusi, Čaris, Kacebisgan, Tamcuari, Tehnika, Da, Rusuli, Čekma. Miuhedeut, Umzime, Simt Gomareu, Bisa, Kupianska, Levshod, Ertira, Mišđerat, Rom Sikuaruli, Omze Zlieri. Rusetis mier Ucraina și șeceris ședegat asiată sovit ucrainele de azaral. De ocupante bistrul maștabia ne omis dat stai bishem de Ucraina și sați horobele adgile bizdată oba mautrea tot cumet milionam de adamians. Șem zarauie, monoțeme birom osat skairu apărăms. Organizații sunt informații de Ucraina și Rusetis șeceris ședegat doata sexu samokalakopiri, dar Europa macioris odhasot cumet să șuidi samtuhar bauș. Kairos bavshta ponchi atskhadebe rom ukrainel bavshebs jer kidav seriozuli saptkhe emokhrebat gansakutrebit ki mat mints amdromde ukrainashi rcheba bevria iseti vints kveqnis datoeba shetlo titovli madganis istoria ki ertmanetisgan ganskhovebuli da shemzaravia dges chven gvinda mogiqvet im ukraineli bavshobis shesakhe problemats namduli jojoxeti gamoiares da dges kve sakartvelos afareben tavs ucrainashi khalak novopetrovkashi ertert bavshta sakhshi atobit arasulplovani tskhovro და მათი ნაწილი კი სპეციალური საჭიროების მქონე იყო. ზოგიერთმა მათგანმა სამშვიდობოს გამოსვლა მოახერხა, ნაწილმა კი ევაკუაცია ვერ მოასწრო. ეს ქალაქი ბრძოლის ეპიცენტრთან ძალიან ახლოს მდებარეობდა, რუსების თავდასხმის შანსი ძალიან დიდი იყო. ამიტომ ობოლი ბავშვები მასწავლებლებთან ერთად სარდაფში თვეების განმავლობაში იმალებოდნენ. Ocupantებმა მათ მიაგნეს და რუსეთის მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე დაატყობეს. 16 ბავში უგზო-უკლოდ დაკარგულად გამოაცხადეს. Amis შემდეგ იყო მძიმე დღეები, ბოლოს კი გამარჯობა, რომელსაც რუსული ტყვეობიდან გათავისუფლება ჰქვია. Უკრაინელ ბავშვებს საქართველოში ჩამოსვლის უფლება მისცეს, ისინი დღეს თბილისში ცხოვრობენ. ანი გენებაშვილის რეპორტაჟში მოვისმენთ ტყვეობიდან გათავისუფლებული უკრაინელი ბავშვების ძალიან მძიმე ისტორიას. Როცა რუსი სამხედროები მოვიდნენ და ჩვენ სოფელში დასახლდნენ, მე და ჩემი შვილები ფრონტის ხაზზე ვიყავით. 15 ივლისი. რუსი ჯარისკაცები ნოვოპეტრივკას ბავშთა თავშესაფარში შეიჭრნენ. Ტერიტორია ყველას დაუყოვნებლივ დაატოვებინეს და უკრაინის სხვა სოფელში იძულებით გადაიყვანეს. ძიმე სამხედრო დანაშაული ამით არ დასრულებულა. Sami თვის შემდეგ ოკუპანტებმა მთელი ჯგუფი მოტყუებით კრასნოდარის მხარეში გადაასახლეს. Მას შემდეგ 16 ბავშვი უგზო-უკლოდ დაკარგულად გამოცხადდა. Მათთან პირველი შეხვედრა საშინელება იყო. Არაპროგნოზირებადები იყვნენ, მაგრამ პირველივე საუბრის შემდეგ დაგვირდნენ, რომ მხოლოდ გაგვაკონტროლებდნენ და რომ მათი მხრიდან საფრთხე არ გვემუქრებოდა. Სოფლის მცხოვრებლებმა რუს სამხედროებს სთხოვეს ბავშვების უკრაინელების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე გადაყვანა. ამის შემდეგ მოვიდნენ, დამემუქრნენ და მითხრეს, რომ ბავშვებს წაიყვანენ იმ ტერიტორიაზე, სადაც თავად გადაწყვეტდნენ. ერთი წლის წინ რუსული ჭურვების წვიმამ საავადმყოფოების, სკოლების, ცენტრალური ქუჩების თავზე უკონტროლოდ გადაიარა. ბოროტების იმპერიამ არც მცირე წვლომები დაინდო. იძულებით წაიყვანეს არამხოლოდ ობოლი, არამედ ისეთი ბავშვებიც, რომლებსაც მშობლები და ნათესავები ჰყავდათ. ბავშვებს აბუხსენი, რაც არ უნდა მოხდეს, არ დაგტოვებთ, თუ ძალით არ დაგვაშორებენ. ვუთხარი მათ, რომ აგრესორის ქვეყანაშიც რომ დარჩენილიყავით, 18 წლის ასაკის მიღწევისთანავე შეეძლოთ ქვეყნიდან წასვლა. 21 დღის განმავლობაში გეგმავდით უკრაინაში დაბრუნებას, რადგან იქ ყოფნა იმ ადამიანებთან ახლოს ყოფნა, ვისაც ჩვენი არ ესმოდა, რატომ არ ვიყავით ბედნიერი, რატომ არ ვიღიმოდით, არ გვინდოდა ეს ყველაფერი. მთელი ეს პერიოდი მუდმივად ბავშვებთან რჩებოდით. ერთი წუთითაც არ დავტოვებდი მათ. როცა ბავშვების დატოვების შეთავაზებაც კი იყო, მე ვთქვი, რომ ეს არავითარ შემთხვევაში არ მოხდებოდა. მე მათი დედა ვარ და რომ ბავშვებთან დავრჩებოდი.
Atmitres rom medarchena shemezlo, magram baushebs autsilevlad gadaiqvandren. Kven gesmit rom agresoris kveqnis territoriaze mokhvedrisas. Risits kveshino da samtsukharot mokhta. Იყო შიში, მოთმინება, საკუთარი სიცოცხლის ფასად, სხვისი გადარჩენა. Პირველივე დღიდან, მთავარ მიზნად, ტყვეობიდან გათავისუფლება და უსაფრთხო თავშესაფრის ძებნა დაისახა. Ასეთი ადგილი კი მისთვის საქართველო აღმოჩნდა. Ak kargat vart. Sakartveloshi sitsqnaria da rusebi arisvrian. Khshirat davdivart ekskursiebze muzeumebshi, khatvazets. Sakartvelo lamazia. Mteli dghis ganmavlobashi vstsalobt inglisurs, tamashobt fekhburts. Chven kartuli ar gvesmis, amitom kartvel bavshobtan komunikatsia gvichirs. Zalian gvinda ukrainashi dabroneba. Qvelaze metat ojakhshi da megobrebtan ertat qopna menatreba. Mets ojakhi da megobrebi menatreba. Me Ukraina zalian menatreba. Qvelaze metat megobrebi. Პირველივე დღეებიდან გეგმავდით სამშობლოში დაბრუნებას. Ჩემი რუსეთში გადაყვანა იყო ყველაზე საშინელი დღე ჩემს ცხოვრებაში. Ეს ის გრძნობა, როცა საუბრობ, რომ თითქოს სული ამოგგლიჯეს და ცრემლები გახჩობს, მაგრამ საჭირო იყო თავის ხელში აყვანა, რადგან იქ ბავშვები იყვნენ. Მე მივიღე მოწვევა ორგანიზაციისგან, რომელიც მზად იყო აქ მივეღეთ. Ამაში სამი ძალიან მამაცი ქალი დაგვეხმარა. Მათ თავიდანვე შეეროდათ, რომ წარმატებას მივახვდებით. Მე რუს სამხედროებს დაველაპარაკე და ვუთხარი, რომ ბავშვების წაყვანის უფლება მქონდა, რადგან მეურვე ვიყავი. Ვთხოვე, რომ რუსეთში არ დავეტოვებინეთ. Მათ მითხრეს, რომ უკრაინაში წასვლის შემთხვევაში ზურგში გვესროდნენ. Შევთავაზე, რომ ჩვენთვის საქართველოში გაშვების უფლება მოეცათ. Აქ მოგვეცა საშუალება, ვიყოთ უსაფრთხოდ და ბავშვები იყვნენ მსრუნველობის ქვეშ. Ამ ბავშვებისთვის და პირადად ჩემთვის ამ მხარდაჭერას და გაგებას უდიდესი მნიშვნელობა აქვს, რის გარეშეც ამ ბავშვების შენარჩუნება შეუძლებელია. Დღეს უკვე 14 ბავშვი ყავს. Ერთი გოგონა მშობლებთან დაბრუნდა და ძალიან გვიხარია, რომ ის უკვე ოჯახშია. Ეს ჩვენი პატარა გამარჯვებაა. Როცა ამ ფაქტის შესახებ გავიგე, გადავწყვიტე, რომ რადაც არ უნდა დამჯდომოდა, ბავშვები დამეხსნა. Ჩვენ მოვიმარაგეთ საკვები, ტანსაცმელი და ჩავედით კრასნოდარის მხარეში. Ყველანაირად ვცდილობდით მათ გამოყვანას. Ძალიან სახიფათო გზა გავიარეთ. Მიჭირს ამის გახსენება. Ჰაერში აჭრილი, უწყვეტი დაბომბვის ხმა. Ბავშვების ცხედრები მარიუპოლის ვიწრო, ნაჩქარევად გათხრილ, გაყინულ მიწაში, მათ მოგონებებში მძაფრად შემორჩა. Მძიმე ფსიქოლოგიური ტრამვები ყოველდღიურ ცხოვრებაში უყვალოდ მაინც არ ქრება. Მოუთმელად ველით უკრაინის გამარჯვებას, ველოდებით ჩვენს მშობლიურ მხარეში დაბრუნებას. Გჯერა, რომ სახელმწიფოების მხარდაჭერით, მეგობარი საქართველოს გვერდში დგომით, ჩვენ ყველა ერთად გავიმარჯვებთ, ძლიერები ვართ ამის ღრმად მძამს. За Украину. ვერასდროს იფიქრებდა, რომ 53-ე დაბადების დღე ყველაზე უფერული იქნებოდა, რომ იქნებოდა ომში ჩაბმული სამშობლოსგან შორს და ამ დღის მთავარ სურვილად სხვების სიცოცხლის გადარჩენას ჩაიფიქრებდა. Ორი ათასამდე ადამიანის სიცოცხლე შეიწირა ირაკლი ღარიბაშვილის ვიზიტის ნიკის ზონაში და ქართველი მაშველების დახმარება მეზობელ თურქეთს. Რამდენიმე წუთში კურიერი პიესის სტუდიაში მაშველი ძაღლი, რომელმაც ადამიანის სიცოცხლე გადაარჩინა. Რა ქონებას ფლობს მიხელ სააკაშვილის ოჯახი? Ამ საკითხზე ქართულ და უცხოურ მედიას არაერთხელ უსაუბრია, თუმცა ეს კითხვა კიდევ ერთხელ მას შემდეგ გააქტიურდა, რაც რამდენიმე დღის წინ ექს-პრეზიდენტმა სოციალურ ქსელში აი ეს დაწერა. 1 მილიონი კი არა, 1 თეთრი არწამი ღია საქართველოდან და
sadme amdeni puli rom kondes, bolo micis nakvets ar gauqididit advokatebis kharjebis dasaparat. Ამდენად გაყიდეს სააკაშვილებმა, როგორც თავად ამბობენ, ბოლომიწის ნაკვეთი ან საერთოდ გაყიდეს თუ არა, ეს არ ვიცით, თუმცა რაც დადასტურებით ვიცით არის ის, რომ ექს-პრეზიდენტის ოჯახმა ამერიკულ კომპანიას, რომელიც სააკაშვილის გათავისუფლების PR კამპანიას ლობირებს, 2 მილიონ ლარზე მეტი გადაუხადა. ხარჯთა აღრიცხვიდან, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების იუსტიციის დეპარტამენტმა რამდენიმე კვირის წინ გაასაჯაროვა, გაირკვა, რომ ლობისტების მომსახურებაში გადახდილი თანხები კოლოსალურია. Vin ambobs simartles da vin manipulireps, mașin roca Saakashvili bolomitsis nakvetsi akcentireps. Magalitat misi dedis Giuli Alasanias sakhelze sajaro registrshi zalyan bevri mitsis nakveti da didzali khoneba izebneba. Upro konkretulad raze aris saubari, amas Izi Burnadze gvetkves. Is uertdeba akhla Kurieri PS-i studias. Izi saghamshvilobs. Saghamshvidobisa Izi, moguixevi ra khonebas phlobs Mikhail Saakashvilis ojakhi. Saghamshvidobis. Mašin roca Mikhail Saakashvilis და პატიმარიშვილის დასახსნელად ლობისტურ კომპანიას მილიონებს უხდის თავად პატიმრისგან ვისმენთ რომ ფული საერთოდ არ აქვს და ადვოკატების ხარჯების დასაფარად ბოლომიწის ნაკვეთიც გაყიდეს აქვს თუ არა ქართული ხალხის ხარჯზე მოხვეწილი ქონება სააკაშვილის დედას აი ამის დასაბუთებას გიული ალასანია ითხოვს მიხელ სააკაშვილის ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ დედამისის ქონება რომ ნიშნულოვნად გაიზარდა ამას დოკუმენტების მოწმობს ის რაც მხოლოდ საქართველოში აქვს მარტივად გადამოწმება შეიძლება ამის საჯარო რეესტრის ოფიციალურ გვერდზე და ეს არის ყველასთვის ხელმისაწვდომი. გიული ალასანია შემოსავლის სახით მხოლოდ 2020-21 წლებში მას დაუფიქსირდა 3 მილიონ ლარზე მეტი ქონება, მხოლოდ საქართველოში კი გიული ალასანიას 200 მილიონ ლარამდე ქონება აქვს. Თბილისი, რუსთავი, გარდაბანი, დედოფლისწყარო, ყვარელი, ბორჯომი, მცხეთა, ოზურგეთი, ზუგდიდი, წყალტუბო, თეთრისწყარო, მოკლედ თითქმის არ არსებობს ადგილი, სადაც გიული ალასანიას ბინა ან მიწის ნაკვეთი არ აქვს. Უფრო კონკრეტულად კი სააკაშვილის დედის სახელზეა 5 ბინა თბილისსა და ბათუმში, კერძოდ ჭავჭავაძის გამზირზე, პეკინზე, იოსებიძეზე, ასევე ბათუმში გორგილაძისა და ჭავჭავაძის ქუჩებზე. მათი საერთო ღირებულება კი თითქმის 2 მილიონ ლარს შეადგენს. Ასევე გიული ალასანია ფლობს 5 მიწის ნაკვეთს თბილისში, ყვარელსა და ოზურგეთში, რაც მხოლოდ ეს ჯამში 4 მილიონ ლარამდე არის შეფასებული. Მაგალითად, მიწის ნაკვეთი და შენობა კახეთის გზატკეცილზე, რომ ავიღოთ ერთ-ერთი, მისი საბაზრო ღირებულება 32 მილიონ ლარს აჭარბებს. დოკუმენტებით ირკვევა ისიც, რომ გიული ალასანიას სახელზე საქართველოში რეგისტრირებულია 17 კომპანია, რომელთა დირექტორიც და დამფუძნებელიც არის თავად, აი ამ ყველაფრის საბაზრო კაპიტალი კი 73 მილიონ შეადგენს. თუმცა ეს ყველაფერი არ არის ინვესტიცია განათლებაში, რომ არის საუკეთესო გადაწყვეტილება, ეს რა თქმა უნდა ყველამ კარგად ვიცით, თუმცა განათლების ბიზნესიც რომ მომგებიანია, ეს გიული ალასანიამ დაამტკიცა სააკაშვილის დედა 2003 წლიდან საუნივერსიტეტო ბიზნესში ჩაერთო და საქართველოს უნივერსიტეტი დაარსა. კოსტავას 77 და 77A, ეს არის ტერიტორია, სადაც ალასანია არაერთ მიწის ნაკვეთს ფლობს და საინტერესოა ის ფაქტიც, რომ საქართველოს უნივერსიტეტი რამდენიმე შრომობილი კომპანიის მფლობელია, რომლის მეშვეობითაც ალასანია კიდევ დამატებითი ქონების მფლობელი ხდება. Მაგალითად, ШПС ИУЖИ სკოლა, ШПС ИУЖИ ბაღი, ИУЖИ მედიკალი და ШПС ИУЖИ წიგნები. Აი სწორედ ეს არის საქართველოს უნივერსიტეტის შრომობილი კომპანიები. მიხელ სააკაშვილის დედა შვილის პრეზიდენტობის დროს მიღებულ პრივილეგიებს უარყოფს და მისი პოზიცია კარგად არის ჩვენთვის ცნობილი აი ამ წლების განმავლობაში, რომ მას ქონება მემკვიდრეობით აქვს მიღებული წინაპრებისგან, თუმცა ერთი მაგალითიც რომ განვიხილოთ თარიღებით მოწმობს იმას, რომ აქვს შეძენილი, როგორ აქვს ალასანიას შეძენილი ქონება. აი მაგალითად 2011 წლის 5 დეკემბერი აჭარის მთავრობამ ჯავახიშვილის 5 ნომერში მდებარე 1556 კვადრატული მეტრი გიული ალასანიას მფლობელობაში არსებულ საქართველოს უნივერსიტეტის საშუალო სკოლას გადასცა სიმბოლურ ფასად, საუბარია ერთ ლარზე ამ შემთხვევაში. ეს არის მხოლოდ ერთი ფაქტი. აღსანიშნავია ისიც, რომ აი ამ სკავს აუქციონებში მხოლოდ ერთი პირი და ისიც გიული ალასანია მონაწილეობდა. ჩამონათვალი ასეთი ფაქტების და ქონების არის საკმაოდ მოცულობითი. არის თუ არა ეს პრივილეგია, ამაზე პასუხიც რა თქმა უნდა მარტივია. აი ამ ფონზე კი წლების შემდეგ გიული ალასანიასგან ვისმენთ და მას უკვირს, თუ რა პრივილეგიებით აქვს მოხვეჭილი აი ეს ქონება. Საიდანო, რომელი ქართველი ხალხის ხარჯზე აქვს მოხვეჭილი, ძალიან მაინტერესებს, ერთი დამისაბუთო.
dami sabutonaba, sabutebi, sadama, gramak, mokucili. Titul rabdini e mokucili, zdai toalor. Ai coela, vința e hlamovida, sotakis. Orgada Uhada, Giulia Alasania, lobistul compania, milionobit, Larida Saidan, Movida, este în Hebe, Smart, Ogun, Saiam, Honebis, Chamunat, Valișem de Grad, Knuda, Harka, Purobiet, Kartul, Iotsnebis, Taunș, Domaris, Kans, Hadebit, Mihail Sakašvilis, Udjah, Schalkis, Harzem, Holot, Sakartološi, Oras, Milion, Varam de Konebauk, Sasebe, America, Šertebuš, Tatepši, Apuna, Redibina, da, Udravi Konebac. Pola mitzis roguda groam, aciori sa am konebis zalien didi naceli, e seheba egive. Sakartvelos universitet, ertlarat sheidzina, is koneba, romelsat aks atheolobit milionis ghirebuleba. No, sruli katastrofa, mesame prizets uzodeba khome amkasta, sinamdulash iqo pirveli korumpirebuli kho, misi ojakhi iqo tlianat korupciashi chapuli, es aris gamokhatuli, aciori sakartveloshi arsebuli konebit, saerto ghirebuleba aris daakhloebit 200 milion laramde. Am konebis, da, asave mat akt koneba, Amerikis Sheertebul Shtatebshi, udzravi koneba, araerti aseti obyekti, da, es gairkva, es qveloperi gairkva, soret faras monatsebta bazashi advertuli monatsebit. Nu, aseti korumpirebuli katsia. Mihail Saakašvili da Giulia Alasania dghes amtkiceben rom Saakašvilebis ojakhs puli ar aks, tumtsa rakhonebas phlobs kholod Giulia Alasania, aiam dokumentebis natsili chven ukve vnakhet, faktia isits tu ramden milions ukhtis Saakašvilis deda lobistur kompanias. Giulia Alasania momavalshi arts imas gamoritskhavs rom shvilis dasakhsnelad Akermanis garda britanuli lobisturi kompaniats daikhiraos. Madloba izi vizi burnadze saubrobda kurieri PS-is pirdapir etrshi. Turketshi stikiuri ubedurebis zonashi gzeldeba tsxedrebis zebna. Samzebro operatsia ukve 480 saatze metia mimdinareobs. Mashtabi imdena didia rom am dronde ver khertseba dadgena tu ramdeni adamiani aris dagarguli. Turketis mtavrobis monatsemebit dangreuli an dazianebulia 118000 shenobaze meti. Stikiuri ubedurebis zonidan titkmis 9 milioni adamianis evakuatsia gakhta saciro. Mezobeli Turketis dasakhmarebulad kartveli mashvelebi samzebro samushaobshi mitsisvis pirveliwe dghidan chaertnen. Sakartvelodan specialurad gaigzavna mekhandze mashvelebis randomime jgupi. Kartvelma mashvelebma araerti adamiani sitsotsxle gadaarchines. Stikiuri ubedurebis zonashi sakartvelos premier-ministri chavida da mezobel sakhmtsifos samzimare kidev ertkhel adgelze gamouzvada. Sakartvelosa da Turketis choris partneruli urtiertoba tsqlebi arsebobs mezobeli sakhmtsifo chvens kveqanas stikiis dros araerthkhel dakhmarebia tsotsxali zali tu tehnicit, ეხლა ჩვენ ნახავთ რეპორტაჟს შემდეგ კი სტუდიაში დაგიბრუნდებით გმირ ძაღთან ტინტოსთან ერთად რომელმაც ნანგრევებში მოყოლილი ადამიანი იპოვა და მისი სიცოცხლე გადაარჩინა. Ეს იყო ჩვენი ყველაზე წარმატებული სამძებრო სამუშველო ღონისძიება, ჩემი აზრით, რაც კი ოდესმე ჩაუტარებია საგანგებო სიტუაციების მიმართ სამსახურს, რადგან პრაქტიკაში და ბოლო წლების განმავლობაში ასეთი მასშტაბური ნგრევა ჩვენ მეზობელ სახელმწიფოებს კი არა არავის არ ახსოვს. Regiunii ყველაზე დიდი და დამანგრეველი სტიქია. 6 თებერვალს თურქეთის სამხრეთ ნაწილში ერთ-ერთი ყველაზე მძიმე ტრაგედია დატრიალდა. Უდიდესი მასშტაბის მიწისძვრა მოხდა და ადგილობრივი პროვინციები ფაქტობრივად მიწასთან გასწორდა. Თურქის სეისმოლოგების ინფორმაციით ბიძგების სიმძლავრემ 7.4 მეათედი მაგნიტუდა შეადგინა. 20 დღის შემდეგ კი დაღუპულთა რიცხვი 41000-ს გადასცდა. Ქართველი მაშველები პრემიერ-მინისტრის დავალებით პირველივე დღიდან მეგობარ ქვეყანას თურქი ხალხის გადარჩენაში და მიყენებული ზიანის აღმოფხვრაში დაეხმარა. პირველივე დღეებში ქართველმა მაშველებმა 3 ადამიანის სიცოცხლე იხსნეს და ნანგრევებიდან 80-ზე მეტი ცხედარი ამოიყვანეს. Ჩვენ კი წარმოგვედგინა იქ რა სიტუაცია დაგხვდებოდა, მაგრამ ამ ყველაფერმა მოლოდინს გადააჭარბა, როდესაც ჩავედით და ადგილზე ვნახეთ ის დამანგრეველი მიწისძვრის შედეგები, რაც იქ მოხდა. ყველა მხრიდან იყო ქაოსი, ყველა მხრიდან ისმოდა შველის თხოვნა, გამოწვილი ხელები. Yok, yok, yok,
Titul țintanganii este zălian ștulii, co, magram, țolul bude mocala care bizgangan schovebit, zustate, adam zade bebi, chiar zbuit scobda inițiatișom, am adam ien urobi dangamo sulu cauțida, opesiulic utrit, pragmat ulic utrit, ce guhe da da, nișe guhe mușava. Pirvali adam ien iromelit, cartoma mașuale bagadar cine sotsteritit lis gogonai co, am dini mesati nangrevepsi co magalil deșuela sit xoda, aseve otsteirt saati ani lodinis chemdek, urmutsteirtit lis kalis gatauisupleba, gansa cotrebit emotiuri gamotka. Gamurceuli rolișie asrula mașuale zahmat intom, romelit cartol mașu Ალექს მისიის შესრულებაში დაეხმარა. Სამუშაოების ჩატარებისას ჩვენ გვიწევდა განმეორებით მიწისძვრებთან გამკლავება, რაც ერთი ორად ართულებდა ჩვენს მიერ ჩატარებულ სამუშაოს მიმდინარეობას, რაც საფრთხეშემცველი იყო არა მარტო დაზარალებულისთვის, არამედ ჩვენთვისაც. Როდესაც ჩვენ გადავარჩინეთ პირველი დაზარალებული 21 წლის გოგონა, ჩვენთვის სრულიად საკმარისი იყო ის ხემბილიანი სახე, რომელიც ამ გოგონამ ნანგრევებიდან გამოთავისუფლებისა და გამოყვანის შემდეგ გააჩუქა. Ყველა მშობლისთვის ეს არის საოცარი განცდა, როდესაც ცოცხალი ადამიანი გამოკლავს და ფიქრი იმაზე, რომ ერთი სიცოცხლე უკვე ჩვენ ჩასვლისთანავე გადავარჩინეთ, ამ ყველაფერმა ძალიან დიდი მუხტი შემოიტანა მთლიან გუნდში. Დამანგრეველი მიწისძვრის ერთ-ერთ ყველაზე ცხელ წერტილში ჰათაიში საქართველოს პრემიერ-მინისტრი ქართულ დელეგაციასთან ერთად ჩავიდა და მეზობელ პარტნიორ სახელმწიფოს სამძიმარი კიდევ ერთხელ გამოუცხადა. თურქეთის მხოლოდ ამ პროვინციაში დაღუპულთა რიცხვი 22000-ს გაუტოლდა. ირაკლი ღარიბაშვილი ქართველ მაშველებს შეხვდა და გაწეული სამუშაოსთვის მადლობა გადაუხადა. ეს არის საშინელი ტრაგედია, რომელიც თავს დაატყა თურქეთს და ჩვენს მოძმე თურქ ხალხს. მოგესალმებით, რომ 40000-ზე მეტი გარდაცვლილი არის დადასტურებული უკვე და 100000-ზე მეტი არის დაშავებული. ჩვენ იმავე დღეს გამოვაგზავნეთ ჩვენი მაშველები, რომლებიც თავით ტექნიკით ჩამოვიდნენ ადგილზე. სამი ადამიანის გადარჩენა შეძლეს, 3-4-90-ზე მეტი გარდაცვლილი მოაჩინეს. მე მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს გმირ მაშველებს, სამაშველო სამსახურის მეცხენზღვანელობას, ბატონ ვახტანგს, ყველას, ვინც ჩართული იყო ამ სამაშველო ღონისძიებებში. ჩვენი მაშველები არიან მომზადებული მაღალ დონეზე და მე ამაყივარ ნამდვილად, მინდა მადლობა უთხრა ყველა თითოეულ მათგანს, ოდესაც გვეუბნება რომ მადლობა, იმიტომ რომ თქვენმა ბიჭებმა ძალიან მაგრათ იმუშავეს. ყველა კითხულობდნენ ქართველების ადარიან გუშველეთს და ეს ჩვენთვის ნამდვილად საამაყოა. საქართველოსა და თურქეთს შორის ასეთი კეთილმეგობრული პარტნიორული ურთიერთობა ბევრი წელია გრძელდება. თურქმა მაშველებმა საქართველოს ბორჯომის ხეობაში ხანძრის დროს დიდი დახმარება გაუწიეს და უმძიმეს სტიქიასთან გამკლავებაში დაეხმარნენ. 2017 წელს ბორჯომის ხანძრის ლოკალიზაციის პროცესში ჩართული იყო ორი თურქული ვერტმფრენი. გასულ წელს ასევე ხანძრის ჩასაქრობად თურქეთის ხელისუფლებამ სამი სპეციალური თვითმფრინავი გამოგზავნა. პრემიერმა თურქულ მხარეს კიდევ ერთხელ დაუდასტურა, რომ საქართველო ყოველთვის მზადაა პარტნიორ ქვეყანას დახმარება გაუწიოს. ქართველმა მაშველებმა მისია თურქეთში უკვე დაასრულეს. პრემიერ ირაკლი ღარიბაშვილის გადაწყვეტილებით საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის წარმომადგენლები სამშობლოში სპეციალური ჩარტერული რეისით დაბრუნდნენ. მათთან ერთად იყო მაშველი ძაღლი ტინტო, რომელიც რეპორტაჟში უკვე ვნახეთ და რომელმაც ადამიანის სიცოცხლე გადაარჩინა. ნაგაზმა ნანგრევებში მოყოლილ ცოცხალ მოქალაქეს მიაგნო ქართველმა მაშველებმა. ამოყვანის ოპერაცია წარმატებით განახორციელეს და მოქალაქის გადარჩენა შეძლეს. ძაღლებს ჰაერში არსებული სუნის ფონე მოლეკულების საშუალებით კვალის აღების უნიკალური უნარი აქვთ. სწორედ ამიტომ ოთხფეხა მეგობრები უფრო მარტივად ადგენენ ნანგრევებში მოყოლილი ადამიანების ადგილსამყოფელს. ბელგიურმა ნაგაზმა გმირმა ძაღლმა უკვე დაასრულა სამუშაო, როგორც აღნიშნეს და სულ რამდენიმე საათის წინ საქართველოში დაბრუნდა. ტინტო ახლა ჩვენ სტუდიას შემოერთდება კინოლოგ ანდრო ფეიტიშვილთან ერთად. საგამომშვიდობისამ გამარჯობათ. მადლობა მობრძანებისთვის და მადლობა ტინტოსაც იმ ვაჟკაცობისთვის, რომელიც მან გამოიჩინა თურქეთში სულ რამდენიმე დღის წინ. ჩვენ როგორც აღვნიშნეთ, მან ნანგრევების ქვეშ მოყოლილ ცოცხალ ადამიანს მიაგნო და მისი სიცოცხლე უკვე გადაარჩინეს მაშველებმა. ტინტოს ისტორია ყველა მიცის უკვე. რამდენი წელია რაც მუშაობს საქართველოს სამსახურში, ქვეყნის სამსახურში და რამდენი გადარჩენილი სიცოცხლე მის ანგარიშს? ტინტო სამსახურში მუშაობს უკვე დაახლოებით 2 წელიწად ნახევარია, სულ 3 წელიწადს დალეკობიდან
დავიწყეთ უკვე მისი წურთნა და მომზადება და მის მიერ გადარჩენილი ადამიანების რაოდენობა არის 3 სულ. Patronat, საინტერესოა როგორ ხდება და რა სირთულეებთან არის დაკავშირებული სამაშველო ძაღლების გაწვრთნა. Ეს გარკვეულ სპეციფიკას მოითხოვს და არსებობს სხვადასხვა ჯიში, რაც თავარია. არიკვინება, ხო? არიკვინება. Კი, არსებობს რამოდენიმე ისეთი უნივერსალური ჯიში, რომელიც გამოიყენება სხვადასხვა სამუშაოებისთვის, ესენია ძირითადად ბელგიური ნაგაზი, გერმანული ნაგაზი, ლაბრადორ რეტრივერი, კოკერ სპანიელი და ასე შემდეგ. Ai tuiton დავალებიდან გამომდინარე საინტერესოა ჯიშს თუ აქვს მნიშვნელობა. Გაჩნია რა დავალებაზე მუშაობს. Არის ჯიშები, რომლებიც ნებისმიერ დავალებას ართმევენ თავს, არის ჯიშები, რომლებიც კონკრეტული დავალებებისთვის გამოიყენება. Მაგალითად, გერმანული და ბელგიური ნაგაზები თუ დაცვის სამსახურში შეიძლება გამოიყენოს, ლაბრადორს არა, ბუნებრივად აგრესია და ნაკლებად გამოიყენება ასეთ სამსახურში ლაბრადორი. Bătrân Andro, ce an moclet moclevit întors mirobișe să cheb. Tu ştii de atro caix senot rămbochta întres rodesat să mi-ходит. Şem trovi să atigilze să dat un zimesi situația da cutat. Zaglebtani tădi cavit rogor tu cu aghun încine tida. Rogor mochta aiam tot scali adamiani spun. Rogor să ți întom miagnu. Nu rodesat cavedit calac și eu că Conda ჩვენი კუთვნილი ობიექტი, რომელიც მოგვანიჭეს და რომელზეც უნდა გვემუშავა, ამ დროს მოვიდა ადგილობრივი მოსახლე და გთხოვა, რომ მის სახლში სავარაუდოდ იყო მოყოლილი ცოცხალი ადამიანი და ითხოვდა დახმარებას, რათა ძაღლის საშუალებით დაგვედგინათ ის ზუსტი ლოკაცია, სადაც იყო მოყოლილი ადამიანი, რომ შემდეგ უფრო გამარტივებული იყო მისი ამოყვანა. მივიყვანეთ ტინტო, მოძებნა დაამუშავა ეს ადგილი, აღმოაჩინა ადამიანი და შემდეგ უკვე მოყვა. Მოხდა უსაფრთხო თამოყვანა ამ ადამიანის. Პოლიციით ახლა მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა რამდენიმე დღის წინ ჩვენ გავეცანით ინფორმაციას, რომ ის ახლა თავს კარგად გრძნობს და ეთნიკაში ბურნალობდა. კი, ბოლო მონაცემებით თქვენ ზეგრე ვიცით, რომ ნორმალურად არის ისეთ. ძალიან საინტერესო უსურვოთ ჯანმრთელობა, ძალიან საინტერესოა რამდენი წელი მუშაობენ ძაღლები ქვეყნის სამსახურში და როდის გადიან ისინი პენსიაზე. ჩვენ გვინახავს კადრები, როდესაც აცილებთ ხოლმე თქვენ ასეთ ძაღლებს პენსიაზე. Და ტინტო ახლა 3 წლის არის მე როგორც ვთქვი. საშუალოდ ეს არის 8 წელი, როდესაც ძაღლი უკვე ამთავრებს თავის სამსახურს და დადის პენსიაში, მაგრამ თუ ჯანმრთელობა ხელს უწყობს, შეუძლია რომ კიდევ რამოდენიმე წელი ემსახუროს ქვეყანას. Ძალიან დიდი მადლობა თქვენს გადაცემაში სტუმრობისთვის, ტინტოსაც მადლობა. ჩვენი სტუდიის სტუმრები იყვნენ კინოლოგი ანდრო ფეიქრიშვილი და ტინტო, რომელმაც თურქეთში ადამიანის სიცოცხლე გადაარჩა. ტინტოს მე მგონი ჩვენ სტუდიაში მოიწონა ყოფნა. არყევს. ფაქტია რომ დიდი მადლობა. დაგემშვიდობებით, აუცილებლად მადლობა უნდა გადავხადოთ ყველა ქართველ მაშველს, რომლებიც დამანგრეველი მიწისძვრიდან ძალიან მალე გაემგზავრნენ თურქეთში და არაერთი ადამიანის სიცოცხლე გადაარჩინეს. ისინი ნამდვილად სამაგალითოები არიან ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის. ნამდვილად და გავაგრძელოთ ქართველებზე საუბარი, წარმატებულ ადამიანებზე, რომლებმაც თავიანთი გამოგონებებით და იდეებით მსოფლიოც კი გააოცეს. Თუ თქვენ ფეხბურთის ბოულინგის თამაში კინოში წასვლა მაგალითად გორგოლაჭებით ცეირნობა სურთ და არ ყავთ კომპანიონები, ეს სტარტაპი არის თქვენთვის ახლა, რომლის შესახებაც მოგიყვებით. Სამი ქართველი ახალგაზრდის მიერ შექმნილი სოციალური ქსელი ბაბლერი ლოკაციის მიხედვით ახალი მეგობრების პოვნაში დაგეხმარებათ, თანაც ისეთებს, რომლებსაც თქვენი მსგავსი ინტერესები, საჭიროებები და ჰობი აქვთ. დასაწყისისთვის რეგისტრირდებით, შემდეგ ხმით საერთო ბავშვს, შემდეგ კი გეგმავთ შეხვედრას. ფიქრობ საინტერესოა. ასე იქნება ახალი გარემო ინტერესების მიხედვით მიკროლოკაციების, ქალაქების და უნივერსიტეტების მასშტაბით. ბაბლერს საქართველოში 16000 მომხმარებელი უკვე ჰყავს. იდეის ავტორები იმედოვნებენ, რომ მათი რიცხვი გაიზრდება გეომეტრიული პროგრესით. თუმცა დღეს ჩვენ მხოლოდ ბაბლერზე არ მოგიყვებით, მარიამ შანშიაშვილი გაგაცნობთ ახალგაზრდებსაც, რომლებმაც კომპანია გრასი დააფუძნეს და ხორბლისგან ბუნებრივი საკვები დანამატი შექმნეს. ჯეჯილს ამახალგაზრდებმა სულ სხვა დატვირთვა მოუძებნეს. ორი წლის წინ, მას შემდეგ, რაც პანდემია დაიწყო და ყველაფერი ჩაიკეტა, ორმა მეგობარმა არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლზე, ქართულ ხორბალზე ექსპერიმენტების ჩატარება დაიწყო.
მოგვივიდა ესეთი აზრი, რომ დაგვეწყო გაყინული ჯეჯილის წონის წარმოება. ეს პროდუქტი ძალიან პოპულარული არის უცხოეთში, განსაკუთრებით ამერიკაში და ევროპაში და ანალოგი საქართველოში ვერ ნახეთ, ამიტომ დავიწყეთ ამ იდეის გამოკვლევა. Ჩვენ სახლებში ჩავატარეთ ექსპერიმენტები, მოვიძიეთ ქართული ენდემური ჯიშის ხორბალი, რომლისგანაც მივიღეთ ღვივები, გავზარდეთ და შემდგომ უკვე სახლის პირობებში დავწურეთ. ხორბალმაც და წამოწყებამაც ნაყოფი მალევე გამოიღო. იდეა რეალობად იქცა. ბუნებრივი საკვები დანამატი შექმნეს, რომელიც ადამიანებისთვის სასარგებლოა და არის ანტიოქსიდანტიც. ცდებმა აჩვენა, რომ ჯეჯილის წვენი ანეიტრალებს ალკოჰოლით გამოწვეულ დაზიანებებს, აღადგენს ღვიძლის ქსოვილს და არეგულირებს სისხლში შაქრის შემცველობას. სალომე კერენჯელიძემ და ირინა გაფრინდაშვილმა მოგვიანებით სტარტაპს გრასი დაარქვეს და წარმოებაც დაიწყეს. Საჩიტილეში დაახლოებით ორი დღის განმავლობაში ხდება მისი დალბობა და გაღვივება. Შემდეგ ხდება თესვის პროცესი. შემდგომ უკვე 7 დღის ნაზრს ვიყენებთ ჯეჯილის წვენისთვის. წარმოებისთვის უძველესი ენდემური ჯიშის ხორბალს იყენებენ. 7 დღის შემდეგ წვენს დაწურავენ, თუმცა მარცვლოვანი კულტურა დამუშავების ხანგრძლივ პროცესს გადის. სათბურიდან გამოტანის შემდეგ ჯეჯილს ჯერ მოჭრიან, შემდეგ გაირეცხება. მოგვიანებით კი ნელი წურვის მეთოდით ამ აპარატში დაიწურება. ეს არის მეთოდი, რომელთაც არ იკარგება ვიტამინი, მინერალი, იმიტომ რომ ხდება დაპრესვა პროდუქტის. Და დაპრესილი უფრო განსაყია. Ამ ეტაპზე ვამზადებთ ნიახურის და კიტრის წვენს, რომელიც ასევე ძალიან სასარგებლოა. მიღებული წვენი ისხმება სპეციალურ პარკებში, რომელიც არის საკვები დანიშნულების და იყინება შოკური გაყინვის მეთოდით. Წვენი თერმულად არ მუშავდება, რის გამოც სასარგებლო ვიტამინებს ინარჩუნებს. მზა პროდუქტი კი ასეთია, გაყინული კუბების ფორმის. თუმცა ეს ყველაფერი არ არის. დროთა განმავლობაში ხორბალი გრეიფრუტით, კენკრით და სხვა ხილით ჩანაცვლდა. მომხმარებელს მისი გამოყენება ნებისმიერ სეზონზე შეუძლია. ორწლიანი შრომის შემდეგ მეურნეობა გააფართოვეს. მას შემდეგ, რაც აწარმოეს საქართველოს, გრანტი მოიპოვეს. Grasi არის პროდუქტი, რომელიც ამარტივებს ჯანსაღი ხილის და ბოსტნეულის წვენების ვიტამინების და მინერალების მიღებას ყოველდღიურ ცხოვრებაში. Სტარტაპმა მონაწილეობა მიიღო USAID-ის მხარდაჭერით და დაფინანსებით შექმნილ აქსელერაციის პროგრამაში, რომელიც სტარტაპ ჯორჯიამ შექმნა. Ეს იყო გარდამტეხი წერტილი ჩვენი წამოწყებისთვის და ბიზნესისთვის. ყოველთვის ისე ხდება ხოლმე, რომ საბოლოო ჯამში ეს დაუზოგავი თავდადება და მონდომება გამოიღებს ხოლმე ნაყოფს და ეს ამის მაგალითი ალბათ სტარტაპი გრასი. მე ვარ ნიკა, 17 წლის ვებ დეველოპერი და მინდა რომ სოფლიოს გაციფრულებასთან ერთად შევძლო რეალური ურთიერთობების შენარჩუნებაც. თავდაუზოგავი შრომის ფასი კარგად იცის ნიკა სირაძე. 17 წლის არის, თუმცა ციფრულ სამყაროში ამბიციური გეგმები უკვე აქვს. იდეა მასაც პანდემიის დროს დაებადა. ორი წლის წინ ქართული სოციალური ქსელი შექმნა და მის განვითარებაზე ამ დრომდე მუშაობს. ბაბლერს ქვეყნის მასშტაბით 16,000 მომხმარებელი უკვე ჰყავს, თუმცა ბაბლერამდე იყო ფიცი და მეგობრობა ნიკო კვარაცხელიასთან. დახლობით 13 წელს ასაკში მივხვდი, რომ უფრო მეტად მაინტერესებდა პროგრამირების სფერო და გადავწყვიტე სხვადასხვა კურსებით, YouTube-ით, ჩემით მესწავლა. სწორედ მაგ პერიოდში გამოჩნდა ის ვაკანსია, რომელიც თავად შემომთავაზა ნიკომ. ნიკომ გააჩინა ის პირველი შესაძლებლობები იმ პერიოდში მითუმეტეს, რასაც შემდეგ გამოვყევი. მეცხრე კლასში იყო, როცა ტექნოლოგიების შესწავლა დაიწყო და მიხვდა, რომ რაღაც უნდა შეეცვალა. სკოლაში სწავლის პარალელურად ნიკა ვებ დეველოპერის პოზიციაზეც მუშაობდა. ბევრმა წინააღმდეგობამ ბიძგი მისცა, რომ არ გაჩერებულიყო და იდეისთვის ბოლომდე ებრძოლა. ვარ დაინტერესებული ფსიქოლოგიით. დავპოსტე აქტივობა, რომ ვარ დაინტერესებული ფსიქოლოგიით, მიუთითე ჰეშტეგი ფსიქოლოგია და დავპოსტე. ამ აქტივობას ნახავენ ჩემს გარშემო ადამიანები და ასევე ქვეყნის მასშტაბით, ვისაც იგივე აინტერესებს. ამ გზით მეც ქართული სოციალური ქსელის მომხმარებელი ვხდები. ბაბლერი ვირტუალურ სამყაროში დაკარგულ ადამიანებს ერთმანეთის პოვნაში ეხმარება. წინაპლანზე საერთო ჰობი, ღირებულებები და ინტერესებია. ამჟამად პროგრამის სატესტო ვერსია მუშაობს. ნიკა სირაძე სოციალური ქსელის დახვეწაზე ამ დროისთვის მედიალაბის სივრცეში მუშაობს.
ახალი ადამიანების აღმოჩენა დღევანდელ სოციალურ ქსელებში ცოტა რთულია, რადგან თუნდაც Facebook-ი, თუნდაც სხვა პლატფორმები ძირითადად სხვა მიზნით არიან შექმნილი. ჩვენი მიზანი სწორედ ეს არის, რომ სხვის ცხოვრების მაგივრად ჩვენ ცხოვრებას მიოქცევთ მეტი ყურადღება და ის ინტერესები და ჰობები, რაც გვაქვს, არ ჩავიკლათ. ვფიქრობთ, რომ შეგვიძლია განვავითაროთ პროდუქტი, უკეთესი პროდუქტი შევთავაზოთ მოხმარებლებს და ის რეალური ურთიერთობები კიდევ უფრო გავაღვიოთ, რაც აქამდე არსებობდა და დღევანდელი სოციალური ქსელებმა თითქოს ჩაყლაპა ეს ყველაფერი. ასეთია ერთი ბაბლის ისტორია, დიდი გეგმებით და მოლოდინით. ეკომეგობრულ მიდგომებს კი გრაში ამუშავებენ, სადაც ყოველდღიურად შრომობენ იმისთვის, რომ კიდევ უფრო ბევრ წარმატებას მიაღწიონ. მე-19 საუკუნის ბეტონით ჩამოსხმული ეკლესია ვარდის უბანში, მღვიმეში განთავსებული სამლოცველო ჭიათურაში და სარკინეთის კლდეში ხელით ნაკვეთი ბოლო მონასტერი. არქიტექტურითა და სტილით გამორჩეული ეკლესია მონასტრები საქართველოში. რამდენიმე წუთში გიორგი ქორქიას მოგზაურობა საქართველოს სხვადასხვა კუთხეში. უკანა ფშავში არის ერთი სოფელი შუაფხო. დიდი სოფელი არ არის, მაგრამ ადგილმდებარეობიდან გამომდინარე არის გამორჩეული. ყველა სეზონი თავისებურად არის ამას, თუმცა ალბათ ზამთარი განსაკუთრებით. უზარმაზარ რაიამ გადათეთრებულ მთებზე რამდენიმე სახლი დგას, საიდანაც ყვამლი ამოდის. ზამთარში შუაფხო არ არის ისეთი ხანხრავარი, როგორიც ზაფხულობით, ამიტომ საკვამბურიდან ამოსულ ყვამს ბევრ სახლზე ვერ ნახავთ. თოლში ჩაკარგული ფერადი სახლებიდან ერთი არის გამორჩეული, სადაც განსაკუთრებული შრიამულია. ამის მიზეზი კი ერთ სახლში მცხოვრები 10 ბავშვია. ჯაბანიშვილების ოჯახში სულ 12 ადამიანი ცხოვრობს: დედა, მამა და 10 შვილი, მათგან 7 სკოლის მოსწავლეა. შუაფხოს სკოლაში კი სულ 15 მოსწავლე სწავლობს. გამოდის, რომ სკოლის მოსწავლეთა თითქმის ნახევარი დედმამიშვილები არიან. ანი გენებაშვილი იმყოფებოდა უკანა ფშავში. რეპორტაჟი შუაფხოს. ღრუბლებში აჭრილი, დაუპყრობელი მთებით გარშემორტყმულ შუაფხოში, გრძელი ზამთრის დღეებში, გარე სამყარო სრულად მოწყვეტილია. ხალხისგან დაცარიელებულ, თითქმის მიტოვებულ სოფელში, როცა საკვამურიდან კვამლი ამოდის და ფანჯრიდან სინათლე გამოდის, ნიშნავს, რომ ამ სახლში სიცოცხლე ჩქებს. თაში ჩაკარგული თავარი ბედნიერება ამხმებშია. ვიდრე დედა პურს გამოაცხობს 10 დაძმისთვის, ერთადერთი გასართობი თოლში თამაშია. როცა ზამთარია, გუნდავთ ან სერიალებთ. როცა ზაფხულია, ძირითადად ცეირნობთ. ხანახან, როცა დედა მეტყვის, ვეხმარები. ხან გვი. ყოველდღიურობა აქ სულ სხვანაირია. როცა შენი კუთხე ასე ძალიან გიყვარს, საქმეს სულ სხვა ფასი აქვს. დედისთვის დილა 6 საათზე იწყება და არასდროს იცის როდის დასრულდება. სანამ მამა სამსახურშია, საქმეს შვილები ინაწილებენ. შეძლების დაგვარად ცდილობენ რაღაცაში მომეხმარენ, იქნება შეშის სახში შეტანა, ვთქვათ, წყლის მოტანა. ეხლა ამ ზამთარში წყალიც გაყინული გვაქვს საუბედუროდ. არ ვარეცხინებ. ვარეცხინებ იმ შემთხვევაში, თუ თქვა ცოტა არის ერთი და ორი კაცისა და 12 ადამიანის ჭურჭელის გარეცხვა ცოტა ძიმეში რომაა და მეცოტებიან. ახლოს არც მაღაზია, არც აფთიაქი. ბავშვებს თანატოლები თითქმის არ ყავთ, მაგრამ მათთვის დრო მაინც შეუმჩნევლად გადის. ფინანსური კრიზისიც ჰქონია, მაგრამ არ არიან ახლა ის ჩემი შვილები მაგალითად, რომ მე მინდა და უნდა მქონდეს. და ალბათ იმენს განაპირობა, რომ ახლა მთაში მაგალითად არ არის იმისი ფუფუნება, რომ თქვათ, აქ იყოს მარკეტები, აქ იყოს ყოველდღიური გასართობი, რაღაცა ისენი. რო არ უჭირს, რო ვერ ხედავენ, ალბათ მიტოც არ აქვს მოთხოვნილება მეტი. მერვე შვილი სახლში გააჩინა. ტელეფონი არ იჭერდა და სასწრაფოც ვერ გამოიძახა. ხშირად ელექტროენერგია და წყალი რამდენიმე დღე არ აქვთ, მაგრამ დროის უკან დაბრუნება, რომ შეიძლებოდეს, მაინც არაფერ შეცვლიდა. მთა არის ის, სადაც ჯერ კიდევ არის სიწმინდე შემორჩენილი. მე ასე ახსნიდი ამას. და მინდა, რომ ამ სიწმინდეში გაიზარდნენ ჩემი შვილები.
სადაც არის ჯერ კიდევ შემორჩენილი ადამიანების პატივისცემა. Შვილის დედა, დედაა სხვა ბავშვებისთვისაც. ერთადერთი სკოლის დირექტორმა და მასწავლებელმა სახლში კიდევ 4 მასწავლებელი შეიფარა. Paralelebi gavavle, chem shvilebs rom uutsiot sadme tsasla utsxo mkhareshi da iqnen sadgats martokebi da ro vigatsam sheashinos ra isa da tsarmovidgine ro eseni arian chemi shvilebi da ase mqavs dgemde da ise arian chembi ai sakhshi magalitad rogorts ga ar განამასწავლებლებთან, როგორც თავის უფროს დაძმებთან. ონ სკოლაში მაგას ვერ იგრძნობ. სკოლაში არიან მასწავლებელი, მასწავლებელი და მოსწავლე. კარგად იციან, რომ ცვლილებები მოაქვს ყოველდღიურ ყოფას, ტრადიციული ცხოვრების შენარჩუნებას, განათლებას. უფროსები თბილისში უმაღლესი განათლების მისაღებად წავიდნენ. ყველაზე მეტად შვილების დაშორებას განიცდის. Ყველაზე დიდი დღესასწაული არის ჩემთვის ის, რომ 10-ვე შვილი როცა ერთად მყავს. Აი წელს იყო მაგალითად ახალი წელი, რომ მყავდა მარტო 5 ბავშვი სახლში. Და ბავშვებმა თქვეს პატარებმა, რომ რა უღიმღამო ახალი წელი გვაქვს, რომ სრული შემადგენლობა რო არისო. ბავშვი სკოლაში ბედნიერი უნდა იყოს, ეს მისი მიდგომა. კარგად ესმის, რომ მომავალი საზოგადოების კონტური ამ კედლებში იკვეთება. ამიტომ ყველაზე მთავარი ის არის, ვინც მოსწავლეებს ამ სივრცეში ხვდება. ჩემი მიზანია ის, რომ ბავშვებმა მიიღონ ის განათლება, ის და არა მარტო ვთქვათ, მათემატიკა იცოდნენ უმაღლეს დონეზე, და იცოდნენ ქართული უმაღლეს დონეზე, და იცოდნენ პირველ რიგში ადამიანობა. სკოლა 15 მოსწავლით. ზოგიერთისთვის თანაკლასელის გარეშე უცხო სულაც არ არის. ერთ-ერთი ჩემი და იყო, იმდენად მივეჩვია მარტო ყოფნას, რომ ორი ბავშვი რო ვარ და ერთ მასწავლებელს ვარდა სუჩემზე რო არ არისო, რაღაცნაირად უჩვეულოდ გწუხ თავსო და მეც ახლა წარმოვიდგენი, ანუ როდესაც 10 დღეს ჩემი კლასელი, ისე ვარ ხოლმე, რომ მთლიანი მასწავლებელს ყურადღება ჩემზე რო არის. შეიძლება ერთმა ქალმა სოფელი ვერ აშენოს, მაგრამ მისი წყალობით სკოლა ბავშვებისგან არ დაიცლება. უკანა ფშავი კი მოსახლეობისგან. ნათქვამია, სადაც ჩობილ ვარ, გავსდილ ვარო და ალბათ მაგან განაპირობა. და უფროსებისაგან იმდნად მქონდა შთაგონებული, რომ უნდა გიყვარდეს შენი მხარე, შენი კუთხე, თუ რამეს ისწავლი, ის შენი ცოდნა ისევ შენ მხარეს მოახმარე და რატომღაც ესეთი ის მქონდა, რომ მე სხვა მხარეში ვერ შევძლებდი ცხოვრებას. მე რჩინა, რომ ისევ ის ჩემი მხარე, ჩემი წესჩვეულებები, ჩვენი ტრადიციების მიმყოლი ყოფილიყავი ბოლომდე. ჯერ ზუსტად არ იცის, მაგრამ 20 წლის შემდეგ, როცა ერთ მშვენიერ დღეს ყოველას მთაში დაბრუნება ინდომება და თავის გადაწყვეტილებაზე დაფიქრდება, დარწმუნებულია, რომ იტყვის: გამოუვიდა ის, რაც ყველაზე მეტად უნდოდა. ქართული ეკლესია მონასტრების არქიტექტურა და მშენებლობის სტილი პერიოდულად იცვლებოდა და ვითარდებოდა. იქნება ეს ადრეული შუა საუკუნეების, გარდამავალი შუა საუკუნეების, განვითარებული თუ გვიანი შუა საუკუნეების არქიტექტურა. თუმცა დღეს საქართველოს თითქმის ყველა რეგიონში შევხვდებით ისეთ ტაძრებს, რომლებიც ტრადიციული სტილისგან რადიკალურად არის განსხვავებული. ასევე ბევრი სარიტუალო ნაგებობა საკმაოდ უცნაურ ადგილებში არის განთავსებული. გიორგი ქორქიამ და ლევან ლომაძემ კახეთი, ქართლი და იმერეთი მოიარეს და სამი ერთმანეთისგან განსხვავებული ტაძარი გადაიღეს. რითი გამოირჩევა ეს სამი ნაგებობა სხვებისგან? ნახოთ რეპორტაჟში. ვარდისუბანი, ყოფილი ვორონცოვკა, სოფელი ლაგოდეხთან, რომელიც მე-19 საუკუნეში ძირითადად რუსებით, უკრაინელებით და გერმანელებით იყო დასახლებული. Სწორედ გერმანელებს ეკუთვნით სოფლის დაგეგმარებაც და ვარდისუბნის ეკლესიის აშენებაც. უცნაური არქიტექტურის გამო ბევრს ეს ბეტონით ჩამოსხმული შენობა კათოლიკური ეკლესია ეკონა. თავდაპირველად იყო შეცნობით მიჩნეული, რომ რატომღაც კერხას ეძახოდნენ, თუმცა ეს იყო თავიდანვე მართლმადიდებლური ეკლესია. მაშინ მოღვაწეობდა აქ ვარდისუბანში მცხოვრები მღვდელი ნიკოლოზ დეკანოსიძე. Da, არანაირი შეხება გერმანულ რაღაც ან ბაპტისტურ პროტესტანტულ იმასთან არ ქონია.
დაახლოებით ეს ეკლესია აშენებული არის 1895 წელს. მონაცემები ამის არსებობს. Არის ესე იგი ეკლესია აშენებული კათოლიკური პრინციპში გოთური სტილის ეკლესიაა. Და აქ ქართული არქიტექტურა და ორნამენტები და რამე არაფერი არ არის აბსოლუტურად. ეს პირდაპირ ნიშნობით მათი აშენებულია. სამწუხაროდ როცა მოხდა უკვე საქართველოს დაკარგა დამოუკიდებლობა უკვე არა და 24 წელში დასრულდა მთლიანობაში არა ეს ასე ვთქვათ ოკუპაცია. Მოვიდნენ ესე იგი ჩვენი ასე ვთქვათ კომუნისტური ხელისუფლება. სამწუხაროდ ფაქტი ის მოხდა რომ ფაქტობრივად ეკლესიის გუმბათი დაანგრიეს პირწმინდად. Და ჩამოართვეს კერძო საკუთრებები, კერძო მესაკუთრებს და ფაქტობრივად ციხედ გადააკეთეს. ციხის შემდეგ გასული საუკუნის პირველ ნახევარში შენობა ჯერ ქორწინების სახლად გადაკეთდა, შემდეგ კი თეატრად. თავდაპირველი ფუნქცია კი ვარდისუბნის ეკლესიას დაახლოებით 30 წლის წინ დაუბრუნდა. იწყება ეროვნული მოძრაობა. Უკვე რელიგიური თავისუფლება, აღმსარებლობის თავისუფლება, რელიგიური სეკულარიზმი, მე თვითონ ამის მომხრევარ ყველაფერი პირადად ამის და ყველამ თავის ტაძარში ილოცოს. ბაგოდეხი ამი ძალიან მაგარია. ბიზნესმენებმა, საქმოსნებმა, საქმიანმა ადამიანებმა, სოფელმა, აი მოიყვანეს ეკლესია დღევანდელ ემდგომარეობაში. გერმანელი მშენებლების მიერ დატოვებული სიმბოლოები ეკლესიის კედლებზე დღემდე ვერავინ ამოხსნა. Სიმბოლოები, რომელიც არის აი წარმოდგენილი აქ, როგორც ვარაუდობენ, ამ სიმბოლოებში არის გაშიფრული რაღაც თვითონ ამ შენებლებმა, რაც მოახდინეს რაღაც გაშიფრო. თუმცა დღესდღეობით ჩვენ ვერავინ ვერ ვიტყვით, რომ რას ნიშნავს ეს ოთხკუთხედები, ნახევარსფეროები და ისინი, რომელიც ამ კედლებზე არის გამოსახული. ეს კი იმერეთია, ჭიათურა. კლდეზე აშენებული მღვიმევის დედათა მონასტერი, რომელიც ქალაქში შესვლისთანავე კარგად ჩანს, შთამბეჭდავის ანახავია. მაგრამ ბევრად უფრო საინტერესოა ის, რასაც შიგნით შესვლისას ნახავთ. წირვალოც აქ პირდაპირ მღვიმეში, სტალაგმიტებისა და სტალაქტიტებს შორის იმართება. არც ერთ მღვიმეში საქართველოში არ არის მოქმედი სამონასტრო კომპლექსი. აქ არის. ჩვენს წინ იზრდება სტალაქტიტიც. იზრდება სტალაგმიტიც, რაღაც ნაწილში ესენი შეერთებულიც არის სტალაგნატის სახით და აი ამ სტალაგნატის და ნაღვენთი ფორმის გვერდზე მიდინარეობს წირვალოცვა დიდღესასწაულებზე და ამით არის ეს უნიკალური საქართველოს მასშტაბით და შეგვიძლია თქვა სოფლიოში ძალიან იშვიათად რომ მართლმადიდებლური ტაძარი მოქმედი სამონასტრო კომპლექსი საუკუნეების განმავლობაში მოქმედ ღვიმეში იყოს. ასეთ ინტერიერი საკმაოდ მისტიურ გარემოს ქმნის. ხშირად მონაზვნებს კედლებზე ფარდების ჩამოფარებაც უწევთ იმისთვის, რომ მომლოცველები არ დასოოდნენ. წყლის წვეთების ხმა კი აქ 24 საათის განმავლობაში ისმის. თავისი არქიტექტურით გამორჩეულია სარკინეთის მონასტერიც ძამას ხეობაში. მე-14 საუკუნის შემდეგ ეს ტაძარი პირველია, რომელიც კლდეში ხელით გამოიკვეთა და ასევე ეს გახლავთ ბოლო კლდეში ნაშენები ეკლესია საქართველოში. ტაძარში რამდენიმე მეტრიანი დერეფნის გავლით მოხდებით. დიდ შთაბეჭდილებას მოახდენს თქვენზე ხაწერას, რომელიც კიდევ უფრო შთაბეჭდავს ხდის აქაურობას. პროველუბნელი მიტროპოლიტი მეუფე იობის ლოცვის საკურთხევით გამოიკვეთა ეს ტაძარი კლდეში, რომელიც არის შიომღვიმელის სახელზე. 2008 წელში დაიწყო მშენებლობა ამის გამოკვეთა ამ ტაძრის, შემდეგ ომის შედეგად ცოტა ხანი გაჩერდა ომის გამო და ომის დასასრულის შემდეგ ისევ განახლდა ამის გამოკვეთა და 2011 წელს გაიხსნა 20 ოქტომბერს. ეს თარიღია მისი გახსნის, შიომღვიმელის სახელზე ეკურთხა ეს ტაძარი, სადღაც 2 წელი დაჭირდა ამ ტაძრის გამოკვეთას. აქ აქტიურად გვეხმარებოდა ხელოსნებს, მრევლის და თავის მადლობა უფას და ღმერთმა შეუწიროთ მათი საქმიანობა. კლდესა და ტაძრის კედლებს შორის დატოვებულია ვიწრო ბილიკი, რომელიც წრეს არტყავს მთელ შენობას. მონასტრის არქიტექტურა ტურისტებსაც ხშირად იზიდავს. საკმაოდ დიდი ინტერესი წვევს ტურისტების მხრიდანაც. როდესაც მე უცხოელი ტურისტები ჩამომიყვანია, ზოგი ისეთი განცხადებები წასულა აქედა, რომ მეორედაც მოსულა და კიდევ ერთხელ მოულოცია ეს მონასტერი. განსხვავებული და გამორჩეული არქიტექტურის მქონე ეკლესიები საქართველოში საკმაოდ ბევრია და ეს არის ის ადგილები, სადაც ცხოვრებაში ერთხელ მაინც უნდა მოხდეთ. ისტორიაში პირველად საქართველოს ეროვნული საკალათბურთო ნაკრები მსოფლიო ჩემპიონატზე მიიღებს მონაწილეობას. ისტორიული შეხვედრა საქართველოს ისლანდიას შორის თბილისის არენაზე სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა და შეგვიძლია უკვე თამამად ვთქვათ, რომ ჩვენი გუნდი მსოფლიო ჩემპიონატზე მიიღებს მონაწილეობას, რაც ძალიან გასახარებელია.
67-ით 80 დამარცხდა ჩვენი ნაკრები, თუმცა ეს სამქულიანი სხვაობა ჩვენს ნაკრებს მაინც აძლევს იმის შესაძლებლობას, რომ მსოფლიო ჩემპიონატზე გავიდეს, ვულოცავთ ჩვენს ქვეყანას პირველ რიგში, თითოეულ იმ სპორტსმენს, რომელიც ამ მნიშვნელოვან მატჩში იღებდა მონაწილეობას. ლაშა ბერძენიშვილი იმყოფება თბილისი არენას მიმდებარე ტერიტორიაზე, ახლა მას ჩავთავთ პირდაპირ ეთერში. ლაშა, ელიას ზუროსის გაწვრთნილი გუნდი პლანეტის პირველობისთვის ბრძოლაში ერთვება, როგორი ემოციებია თბილისი არენაზე? ემოციები განსხვავებულია, იმიტომ რომ დაუმარცხდით, ძალიან სამწუხაროა რომ დაუმარცხდით, თუმცა მაინც დღეს ისტორიული დღეა საქართველოს ნაკრები, მსოფლიოს ყველაზე დიდ საკალათბურთო ფორუმზე გამგზავრება და მსოფლიოს ჩემპიონატზე ითამაშებს. გამორჩეულები იყვნენ შერმადინი და შენგელია, სამწუხაროა რომ მაინც დაუმარცხდით. ეს დიდი დღეა ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ მსოფლიოს ჩემპიონატზე მოხვდა საქართველოს ეროვნული ნაკრები. საქართველოს ეროვნული ნაკრები 25 აგვისტოდან 10 სექტემბრამდე მსოფლიოს ჩემპიონატზე იაპონიაში, ინდონეზიასა და ფილიპინებში გასამართ მსოფლიოს ჩემპიონატზე გამგზავრება. მადლობა, ეს ლაშა ბერძენიშვილი იყო, რომელიც გვერდებოდა თბილისი არენას მიმდებარე ტერიტორიიდან. კიდევ ერთხელ უთხრა ჩვენს ტელემაყურებელს, რომ საქართველოს საკალათბურთო ნაკრებმა შეძლო ისტორიაში პირველად მსოფლიო ჩემპიონატზე გასვლა. ნახოთ უკვე რა შედეგს დადებს ჩვენი ნაკრები. იმედია მსოფლიო ჩემპიონატზე ასპარეზობა წარმატებული იქნება. კიდევ ერთხელ ვულოცავთ საკალათბურთო ნაკრებს და თითოეულ ქართველს ამ ძალიან დიდ წარმატებას. ჩვენ კი ვაგრძელებთ სხვა თემით. განახლებადი ენერგია მსოფლიოში და განსაკუთრებით ევროპაში უფრო და უფრო პოპულარული ხდება. ჩვენ იგით მოქალაქეებს ელექტროენერგიის გამომუშავება წყლისგან ან ქარისგან ნაკლებად შეგვიძლია, შესაბამისად რჩება ალტერნატივა. მზის ენერგია, რომელიც გლობალური დათბობისა და დაბინძურებული ეკოლოგიის ფონზე სულ უფრო აქტუალურია და ტრენდულია. მაშინ, როცა დედამიწის ბუნებრივი რესურსების დაზოგვაზე და გარემოს დაბინძურებაზე ვრჯელობთ მზის ენერგია, ევრისთვის უალტერნატივოც ხდება. წლების წინ მზის ელექტროსადგურის მოწყობა დიდ ინვესტიციებთან იყო დაკავშირებული, თუმცა დღესდღეობით ეს ასე აღარ არის. მზის პანელები უკვე მარტივად ხელმისაწვდომია და ნებისმიერ ჩვენგან შეუძლია მაგათაც სახლის სახურავზე მისი დამონტაჟება. ამით ჩვენ ერთდროულად უფრთხილდებით დედამიწასაც და ზოგავთ კომუნალურ ხარჯებსაც. მზის ელექტროსადგური არ გამოყოფს მხუთავაირებს და არაზიანებს ატმოსფეროს და არ აქვს რადიაცია. ის უსაფრთხოა როგორც ადამიანის, ისე გარემოს ჯანმრთელობისთვის. ანი გენებაშვილი გაგვაცნობს გიორგი რობაქიძეს, ადამიანს, რომელმაც მზის ენერგიაზე მომუშავე პირველი სახლი ააშენა. მზე ცაში ჩამოკიდებული გენერატორი, რომელიც ადამიანებისთვის ერთადერთი და პირველი ენერგიის წყაროა. გაცილებით მასობრივი, უფრო ორგანიზებული და ბევრისთვის უალტერნატივოც. განსაკუთრებით მაშინ, როცა დედამიწის ბუნებრივი რესურსების დაზოგვა და გარემოზე ზრუნვა მსოფლიოს მთავარი გამოწვევაა. ეკომეგობრულია, დამოუკიდებელს ხდის, ეკონომიურია და შენზე გრძელვადიანად ზრუნავს. გიორგი რობაქიძეს ბევრი მიზეზი აქვს იმისთვის, რომ მზის ენერგია გამოიყენოს. კარგად ესმის, რომ ქვეყნის ენერგო დამოუკიდებლობის გაზრდა გარემოს იმაზე ბევრად უკეთეს გახდის, ვიდრე დღეს არის. ამიტომ საკუთარი ხელით და ინვესტიციით სახურავი მზის პანელებით მოაწყო. ყოველთვის მაწუხებდა ეკოლოგიური პრობლემები და განსაკუთრებით ახლა მე-20 საუკუნის მერე ჩანს რამდენად მნიშვნელოვანია ეკოლოგიაზე ზრუნვა. ახლა მთავარი სახლის მშენებლობისთვის არის ერთი ის, რომ საიდან გამომიმუშავოთ ენერგია და მეორე ეს ენერგია როგორ მოიხმაროთ სწორად. სწორად მოხმარება არის, როდესაც ხდება რაც იქნება ნაკლები ენერგიის მოხმარება, ამისთვის თერმოიზოლირებულია სახლი და გამომუშავება ხდება მზის პანელებით, ანუ გადავწყვეტ მზე, რომელიც არის ყველაზე ეკოლოგიური ენერგიის წყარო. უარი ვთქვი გაზზე, იმიტომ რომ გაზი არაეკოლოგიურია და ასევე უსაფრთხოების გამო სასურველი არ არის რომ იყოს სახლში. მთელი ენერგიის გამომუშავება ხდება მზის პანელებიდან, ასევე მომავალში ალბათ ავტომობილებიც ძალიან აქტიურად გადადის ელექტროენერგიაზე და ავტომობილს რომელსაც გამოვიყენებთ, მასაც დავტენით ამ მზის პანელზე. ჯერ გაჩნდა იდეა, ყველაფერი თავად მოაწყო, ბევრი წაიკითხა და საკუთარ შეცდომებზეც ისწავლა. ასე ააწყო ელექტროსადგური. ფინანსურათაც მომგებიანია და მთავარი პრობლემა რაც ეჭვს მიქმნიდა, ეს არის ტექნიკურად ხო არ გამოამწყობრიდან და ზარალში ხო არ წამიყვანს. აღმოჩნდა რომ რეალურად გამძლე არის და არაფერი აღარ ჭირდება და გაფუჭების ალბათობაც ძალიან დაბალია.
Martalia saremonto samushaoebi akhlats mimdinareobs, magram sakhlshi qvelapers msiskan gamomushavebuli energiit amushavebs. Es paneli unda uqurebde samkhrets, vinaidan mze amudis amusavlidan chadis dasavletisken da piks aghtsebs kholme samkhretis samkhretidan es panelebi da kutkhesats aqs mishnelova, kutkhe daakhlobit 15-dan 40 gradusamde unda iqos. Mzis panelebi 30 kilovatiania da misgan gamomushavebul elektroenergias sheuzlia 4 ojakhi energo დამოუკიდებელი გახადოს, რითაც ინვესტირებული თანხის გამომუშავებას დაახლოებით 7 წელიწადში შეძლებს. Realurat, am sahlistuit seha gatulevit, sakmarisiari, magram, ghamem, ze aranatem, samitom, ghamem, cu urdeva holmek, selmarum, moguaz odos, ghismarum, șasas gamboi mușar, peș, midis kselci, agirit schebada, ghamem, mazduis kseli. Sklis ganmavlo bași, e si se imdeni energia crowdevarum, hteba misi zedmet itskim ceva, vidre, damcirdeva. საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილისგან განსხვავებით, კომუნალურ გადასახადებს არიხდის, უფრო მეტიც, ჭარბად გამომუშავებულ ენერგიას, ქსელში გამანაწილებელ კომპანიას აწვდის. Ეს ყველაფერი მიერთებული არის ინვერტორზე, რომელიც აკავშირებს მზის პანელებს ქსელთან. Იმ შემთხვევაში, როდესაც თუ ჭარბი ენერგია გვაქვს, სახლის მოხმარება აკლდება ამ ჭარბ ენერგიას და შესაბამისად აღირიცხება. აგვინაზღაურებს მერე ქსელი დამატებით ჭარბ ენერგიას. 2016 წლიდან ნეტო აღრიცხვის პროგრამა მომხმარებლის მიერ გამომუშავებულ ბუნებრივ ენერგიას აკონტროლებს. პანდემიის მიუხედავად ხარჯების შემცირების მიზნით ბიზნეს სექტორი ბოლო წლებში აქტიურად ჩაერთო. Ასეთი ტიპის ინვესტიცია კი იმ იშვიათ ინვესტიციებს შორისაა, რომელიც გარანტირებულ მოგებას და სამომავლოდ გაზრდილი ტარიფებისგან დაცვას გულისხმობს. Ზის ენერგიის გამომუშავება მნიშვნელოვანი ერთის ხრივ გარემოს დაცვითი თვალსაზრისით, ვინაიდან ეს არის მწვანე სუფთა ენერგია, მეორეს ხრივ ენერგოდეფიციტის პირობებში, რაც უფრო მეტი ადგილობრივი ენერგიის წყარო ჩნდება, მით უფრო უკეთესია. Ბოლო 2-3 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი მზისადგური დაყენდა, როგორც ფიზიკური პირების მიერ, ასევე იურიდიული პირების მიერ. ჯამში მთელი ქვეყნის მასშტაბით უკვე 700-ზე მეტი ესეთი სისტემა დაყენებული. Მზის ენერგია ჩვენთან საკმარისია იმისათვის, რომ საკმაოდ კარგად გამოიმუშავონ მზისადგურებმა ელექტროენერგია. მეორეს ხრივ ქსელი სისტემა გამანაწილებელი კომპანიებისა არის მზად იმისათვის, რომ კიდევ უფრო მეტი ჩაერთოს ქსელში და კიდევ უფრო, ასე ვთქვათ, მეტი მზის ენერგია იქნას წარმოებული ქვეყანაში. მარეგულირებელი ნორმები მაქსიმალურად სრულყოფილია, ამდენად პოტენციალი ნამდვილად არის. Სხვადასხვა დროსა და სხვადასხვა ქვეყანაში ადამიანი მზის ძალას ყოველთვის ცხოვრების უკეთ მოსაწყობად იყენებდა. ჩინეთი, ამერიკა, იაპონია, ისრაელი მსოფლიო განახლებადი ენერგიის წყაროებს წარმოუდგენელი სიჩქარით ითვისებს. Მზე ყოველწლიურად იმდენ ენერგიას აწვდის დედამიწას, რაც რამდენიმე ათასჯერ მეტია, ვიდრე მთელი მსოფლიოს ელექტროსადგურების მიერ გამომუშავებული ენერგიის ჯამი. Საუბრო დამხოვე ბლოკბასტერების ეპოქაში ვერცერთი ფილმი ვერ აუვლის გვერდს კასკადიორების მომსახურებას, ანუ ადამიანების, რომლებიც ყველაზე ექსტრემალურ და საფრთხის შემცველ კადრებში ცნობილ მსახიობებს ანაცვლებენ. Რა თქმა უნდა, არსებობენ მსახიობები, რომლებიც რისკავენ და თავად ქმნიან განუმეორებელ სანახაობას, თუმცა მაინც არის შემთხვევები, როდესაც ყველაზე თავზე ხელაღებული და რისკის მოყვარული მსახიობებიც კი დუბლიორის მომსახურებით სარგებლობენ. Როგორც ქართულ, ისე უცხოურ ბაზარზე საკმაოდ წარმატებულები არიან ქართველი კასკადიორები. Ისინი საკუთარ სიცოცხლეს საფრთხეში აგდებენ და რისკის ფასად დაუვიწყარ კადრებს ქმნიან. ლაშა მძინარიშვილმა ამისთვის კასკადიორთა ოსკარიც კი დაიმსახურა. Ეს საკმაოდ საინტერესო და ლამაზი პროფესიის შესახებ მოგიყვებით. Ფილმებში და სპეციალურ კლიპებში რთულ ილეთებს ხშირად მსახიობების ნაცვლად დუბლიორები ასრულებენ, ხოლო თუ ეს ილეთი სახიფათო და ექსტრემალურია, ამას სპეციალური ცოდნა და განათლება სჭირდება. Იმას, რასაც რეპორტაჟში ნახავს თქვენი მაყურებელი,
Arăzdros arunda gai meuros. Miu xedra dim saro șezle badulie gonos. Mai sarunda gai meuros imit am romam. El pe ce nu a câtet slebis manzilze. Extremalebi, რომლებიც ყველაზე სახიფათო ილეთებს ასრულებენ. Ეს ქართველ კასკადიორთა ჯგუფია, რომელიც ფილმებისთვის ისეთ სპეცეფექტებს ქმნის, ისეთ მოძრაობებს აკეთებს, რომელსაც მსახიობები თავად ვერ შეასრულებენ და დუბლიორების დახმარება სჭირდებათ. Ეს არის ძალიან საინტერესო და ძალიან მუღამი, არ მინდა რომ გამოვიყენო ეს სიტყვა, თუმცა ძალიან მუღამიანი და აზარტიანი. ვასწავლი სხვადასხვანაირ ვარჯიშებს, სხვადასხვა განხრით. ეს არის წყალი, თოკები, ჩხუბი და ასე შემდეგ. ისეთი შესაძლებლობების წინაშე შეიძლება დადგე, რომელსაც საერთოდ არ ელოდები. შეიძლება მოგვიწიოს -5 გრადუსში ყოფნა მთელი დღე. ასევე შეიძლება მოგვიწიოს +50 გრადუსში ყოფნა. Ხშირად დუბლიორებს უამრავ სირთულესთან გამკლავება უწევთ. Სანამ გადასაღებ მოედანზე შევლენ, ყველა მოძრაობას წინასწარ, სავარჯიშო მოედანზე ამზადებენ და სრულყოფილებამდე ხვეწენ. Ამისთვის ყოველდღიური შრომაა საჭირო, რათა მუდმივად ფორმაში იყვნენ. Თვისო, ბრუნი და დაცემაც გააკეთეთ. ვარდნა. Ნიკო, 10 წუთი გვაქვს მაგისთვის დრო, რომ დავიწყოთ. Კაი, ნანაძე, შენ მზად ხარ? Მანახი, აბა რას ვაკეთებთ? Აქიდან ვიღებთ. 1 ორი, სამი, წავიდა. დავდივარ ზვაზე, დავდივარ თაში, სხვადასხვა მეტეოროლოგიურ პირობებში, წვიმაში, თოვლში, იმის გამო რომ ჩვენი თავი გამოცადოთ და ჩავიგდოთ ჩვენი თავი ისეთ სიტუაციაში, რაც შეიძლება გადაღებას გამოგადგეს. Აბსოლუტური იდენტური იყოს ეს ყველაფერი და არ ქონდეთ ის განცდა, რომ არ იყვნენ, არ იციან და მარტო დარბაზში თეორია ქონდათ გავლილი. Თავარი უსაფრთხოება. Ერთი წამითაც კი ყურადღების მოდუნება შესაძლოა ფატალურად დასრულდეს. Ამის თავიდან ასაცილებლად ყველა შესაძლო ვარიანტის განხილვა და სწორი დაგეგმვა საჭირო. Უსაფრთხოება არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ამიტომ პირველივე ვარჯიშზე არ გიგვიშვებენ ისეთ დავალებაზე და არ გვაკეთებინებენ ისეთ დავალებას, რომელმაც შეიძლება რამე ტრავმა გამოიწვიოს. ერთმანეთზე ვარ დამოკიდებული, ერთმანეთს ვანდობ ციცოცხლეს. Ეს ძალიან რთული რამეა. Ამიტომ დარწმუნებული უნდა იყო, რომ თოქში ვიღაც კაჩავს, ის მყარი ადამიანია და შენ სიცოცხლე საფრთხეში ექნება. ჩემი გუნდის მაქსიმალური ტრავმა შემოიფარგლება იმით, რომ მაქსიმუმ რაღაცა გაგვეყლიფა, რაღაცა გაგვეხეხა და ტრავმა იყო, ანუ დაგვებეჟა, ესე ვთქვათ, და ის რომ რაღაც სერიოზული ქონოდა და არა, იმიტომ რომ ხაზავთ, გეგმავთ, მე რეპეტიციებს გავდივარ და საბოლოო ჯამში როცა ვწუნდებით, რომ ეს ყველაფერი მზად არის, შედგა პროდუქტი, მე ვაკეთებთ ამ ყველაფერს და შესაბამისად მინიმუმამდე ყავს დაყვანილი რისკი. სხვადასხვანაირი ილეთებია ჩვენ სფეროში და ერთ-ერთ მარტივ ისეთ ხშირად გამოყენებად ილეთს განახებს, რომელიც რეალურად რეალური ილეთია. როცა ნინი დამიჭერს, მე ჩემი ტანით მიუყვები და მე თვითონ ვაკეთებ ბრუნს და ვეცემი. შესაბამისად ნინის საერთოდ არ უწევს ძალის დახარჯვა, ამიტომ სინქრონულად შეთამაშებულოთ. მოდი შეგიძლია სადოც და ერთად გავაკეთოთ ეს ყველაფერი, ცოტა მარჯნი მოიწიე. წავიდა. ჩვენიერი იყო. 12 წლიანი მუშაობის მანძილზე არაერთ ცნობილ კომპანიასთან იმუშავეს. განსაკუთრებით წარმატებული კი 2021 წლის პროექტი გამოდგა, სადაც ქართულმა კასკადიორებმა მონაწილეობა ინდოეთში, ბოლივუდის ფილმში მიიღეს. საუკეთესო რეჟისორი, საუკეთესო მსახიობი, საუკეთესო ნამუშევარი და ანუ ძალიან ბევრი ჯილდო მოიგო იმ ფილმმა, რომელზეც ვიმუშავეთ და რომელზეც ვიყავით მიწვეულები. შესაბამისად ძალიან დიდი გამოცდილება იყო და ძალიან დიდი წარმატება იყო ჩვენთვის. Georgian Extreme Production-ი ახლაც არაერთ პროექტშია ჩართული. მარტის დასაწყისში კი ახალი, უფრო მასშტაბური გადაღება იწყება და კვლავ ბოლივუდს ესტუმრებიან. მომავალ ახალ პროექტს ვაპირებთ, რომ დავიწყოთ და გავაკეთოთ და რა ვიცი, გეგმები გვაქვს ის, რომ მაქსიმალურად განვითარდეთ, მაქსიმალურად ბევრი ვიყოთ და მაქსიმალურად ხარისხენა და უსაფრთხოდ ვაკეთოთ ყველაფერი. ქართველი კასკადიორები, როგორც ქართულ, ისე უცხოურ ბაზარზე საკმაოდ წარმატებულები არიან. ამის ყველაზე თვალსაჩინო მაგალითი ლაშა მძინარაშვილია, რომელმაც ფილმ კინგსმენში ქართული ცეკვის ილეთები შეასრულა და კასკადიორების ოსკარი დაიმსახურა. მართალია, ჩვენი ოპერატორი ლევან ლომაძე კასკადიორი არ არის, თუმცა მასაც საკმაოდ დიდი რისკის ფასად მოუწია იმ კადრების გადაღება, რომელიც ახლა თქვენ ნახეთ და მადლობა მას ამისთვის. ნამდვილად მადლობა მას. კურიერი პიესი კი ამით დასრულებულია, ერთმანეთს შეხვდებით მომდენო კვირას ზუსტად 9 საათზე. თქვენ კი რა თქმა უნდა დარჩეთ რუსთავი ორზე, რამდენიმე წუთში ანეკდოტების შოუ დაიწყება. ჩვენ შეხვდებით მომდენო კვირას. ნახვამდის.